შენ არ გონია რომ კალაძე აღარ იქნება თბილისმა რომ არა, აღარ მგონია კი მე თითქმის დარწმუნებული ვარ, მაგრამ კაი, ნუ კალაძე რაღაცა ფეხბურთელი, ჯერ ლეგენდა აფეხბურთელი. ტყუილია, მაგას არაფერი ფული არ ქონდა 4 მილიონი დოლარის ბიტკოინი. საიდან აქ ეს ბიტკოინები? 100,000 დოლარი რო გახდა ბიტკოინი, მერე იყიდა? ესე გიყურებს. აი, ამას აკეთებს პირდაპირ და თვალები აქვს გაფართოებული და გიყურებს. ფული უნდა. სუფრებზე რაღაც გაახლო გარემოცვაში ამბობს, რომ მე უკვე მილიარდი ვიშოვე. სასიკუდილო პერიმეტრია. აბოლებ მართლა ბოდიში ჟარგონისთვის ეს, ამ ადამიანებს, რომ შენ ის არ გამოვიდა იქიდან ეს სინკარი, იმიტომ გადმოვარდა. ანდა თუ გაგიმართლა არ მოგვტები და თუ არ გაგიმართლა შეიძლება მოგვტე. ერთადერთ შემთხვევაში გადარჩება კალაძე. თუ ამ 800 მილიონ დოლარს კეშ თავს მოუყრის და მიუტანს ბიზნესს. გაიქცა რას ნიშნავს? ანუ ფული გადაუხალდეს და გაიქცა. ციხის უფროსი ეძახის პატიმარს. თქვენ გაქვთ დავალება რომ ამ კაციდან ამოიღოთ კოდები. ივანიშვილს გაუჩნდა ეჭვი რომ ფულს პარავდნენ მშენებლობიდან. სახლის მშენებლობიდან ფულს პარავდა სიძე. ჩემი 80 მილიონი უკან დამიბრუნეთ. ხალხს რო ხელს არ თმობდა, მე სპირტით დაცვა მოყვებოდა და სპირტით უწმინდავდა. არავის არ უშვებს პასპორტები ყველას წაართვა, სუსი დაყვება ყველას. მე ძალიან მიყვარხარ მაგარ პატივცემ, მაგრამ მეუბნება რომ შენო რატო არ ევასებოდიო ხატიას. შევრიგდეთ. მოგესალმებით, ვიესალმებით ჩვენს მაყურებელს, ხაბეს პოდკასტი, აბრეშუმის გზა, გამოიწერეთ ჩვენ YouTube არხი, 9 მილიონ ნახველზე მეტი ყავს უკვე, უნიკალური ნახველი არის 200,000, გამომწერი ყავს უკვე 10,000-მდე და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული თქვენთაგანის დაკლიკება, აი ზუსტად აქ. ზარის ღილაკიც გააქტიურა და ყველა სიახლე გაიგებთ. დღევანდელი ჩვენი სტუმარია ხატია დეკანოიძე. ხატია, რა ვიცი, როგორ წარგადგინო? რა ვიცი, როგორც გინდა. მე ვიტყოდი რომ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, აქტიური ადამიანი, თავისი წარსულით საკმაოდ ასე ვთქვათ დიდი ბექგრაუნდი აქვს ხატიას და მე მგონი რომ ბევრი წარდგენაც არ ჭირდება, ძალიან საინტერესო თემებზე გვექნება საუბარი, სხვათა შორის ანონსის პარალელურად რამდენიმე კითხვა იყო საინტერესო, რომელსაც მე ასე პირდაპირ ყოველგვარი ასე ვთქვათ გაფრთხილების გარეშე მივახლი ხატიას. ხატია, ჩვენ გვეკითხებიან რომ იმას რა ქვია, მე ძალიან მიყვარხარ მაგარ პატივცემ, მაგრამ მეუბნება რომ შენო რატო არ ევასებოდიო ხატიას. შევრიგდეთ. ჩვენი შეიძლება კაი ხანია უკვე. ხო, ანუ მე მარტო კომენტარში რომ მეპასუხა რომ არაფერი პრობლემა არა გვაქვს და ჩვენ რაღაც ხატია დეკანოიძე და შენთან პოდკასტში იქნება როგორ ანაირად ჩვენ დიდი ხანია შერიგებულები ვართ, რა გქონდა პრინციპი არც აღარ ჩვენ არ გვიჩხუბია უბრალოდ ახ ჩემი პოზიცია შენც იცოდი მაშინ და მე მგონი არავისთვის არ იყო საიდუმლო რომ მე კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი გაყოფის პარტიის, ანუ და სულ თვლიდი რომ წინას აარჩევნოთ არ შეიძლებოდა რაღაცა კონკრეტული ძროები, ხო? ანუ ეს ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული, ისევ როგორც ყველასთვის, შენთვისაც ახლა პრინციპში, ამიტომ ეს იყო ჩემი ძალიან ისეთი კონკრეტული პოზიცია და ეხლაც ამაზე ვარ პრინციპში, ახლა ჩვენ რო რაღაცნაირად ვიყოთ ერთი დიდი ყოფილიყავით უბრალოდ შეიძლება ვთქვათ ბევრი რამ სხვანაირად წასულიყო, ბევრი რამ სხვანაირად წასულიყო. ხო, რაღაცეებზე ქონდა უთანხმოება, მაგრამ რაშუაშია, რა ვიცი, მე ხა ისე მდგომარეობაში ვარ ყველა ერთად და იმდენად სერიოზული გამოწვევები გვაქვს, მე საერთოდ არ ვფიქრობ, რომ პოლიტიკაში შეიძლება ვინმეს ეჩხუბო მაგალითად, ხო? რაღაც შეგიძლია პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა არის ის, რომ შენ საჯაროდ აფიქსირებ პოზიციას. ანუ პოლიტიკოსი რაც არის, ხო, არისტოტელე ამბობდა, რომ ყველაფერი რაც არის ზედაპირზე, ეს არის პოლიტიკა. ანუ იმის უკან რა არის და შენ ვის ელაპარაკები, რას ელაპარაკები, როგორ დაუშვათ რაღაცნაირად ეს არავის არ აინტერესებს. ამიტომ ზედაპირზე რაც არის, ეს არის ყოველ შემთხვევაში ეხა რა ვიცი მე რა უნდა გავიყოთ ყველამ ერთად, ანუ არაფერი პრინციპში ეხა გვაქვს ერთი ამოცანა, ეს ამოცანა არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დასუსტება და შემდეგ დამხობა გულწრფელად, მე ამ სიტყვის არ მერიდებ კი, კარგია, მიყვარს ეს სიტყვა და მშვიდობიანი შემოვიტანე, ხო იცი, მშვიდო ვიღაცები ხომ მაინც ნერვიულობენ, რომ ეხა დამხობა და მოიცა კაცო, ეს ძალიან აგრესიული სიტყვა და მშვიდობიანი დამხობა მოერგო ბიძინა. ხო, სხვათა შორის მე მაშინაც და ეხლაც და ყოველთვის ვთვლიდი რომ შენერი ანტიკორუფციული ესეთი ვთქვათ აქტიური ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგად ესმის ეს ანტიკორუფციული ბუნება, ვთქვათ, როგორ ვინსად ფლანგავს, ვინ რას აკეთებს, ვთქვათ, რაღაცნაირად როგორია ფაქტურა, ხო, კორუფციის, ძალიან იშვიათად, ანუ მაშინაც ახლა არასდროს არ დამიმალავს და არც ერთ ეთერში
და ვფიქრობ, რომ ის რა ინფორმაციაც შენ გააქვს ხშირად ამ ბოლო დროს განსაკუთრებით, ხო? ანუ ყველაფერი გამართლდა, იმიტომ რომ მივიდეთ ეხლა მაგ ყველაფერი ისევ ისეა. კითხვა იყო, რომ ხო, ეხლა კორუფციაზე საუბრობ და მე სტატუსიც ვნახე და როგორც ჩვენმა მაყურებელმაც ნახა და თქვა, რომ ანუ კითხვა ქონდა, რომ შენი შვილი იყო იქ რაღაც, ანუ კორუფციასთან პირდაპირ დაკავშირებული ის ამბავი, რაც ვაგზლის მოედანზე მოხდა. კალაძის კორუფციას და გავარჩიოთ ახლა ეს თემა, ხო? კალაძე ამბობს, რომ იქ ავარიული, აი როგორ უნდა იცი რომ შეფუთოს, რომ თითქოს რაღაცა მარტო კორპუსის მაცხოვრებლების პრობლემა იყო ეს ავარიული კორპუსი. ანუ ის კი არა რომ იქ ასობით ადამიანი გადაადგილდებოდა, რომ სავაჭრო ობიექტი იყო, რომ რაღაცა ავტოსადგომი იყო ახლოს და ასე შემდეგ. აი ეგ თითქოს ამბობს, რომ მარტო კორპუსმა იცოდა, მაგრამ იქ რომ ყოველდღიურად ასობით ადამიანი გადავიდა, ამას აღარ ამბობს და მე და მაყურებელსაც აინტერესებს, რომ იქ რასაკეთებდა მუშაობს ოპირობითად ყოველდღიურად დადიოდა შემთხვევით მოხდა თუ როგორ იყო ეს ამბავი მოგვიწევს ესე იგი არ ვიცი ეხაც არ შემიძლია ემოციების გარეშე ლაპარაკი იმიტომ რომ გადავრჩით ბეწვზე ანუ მართლა გადავრჩით ეხა ჩემი გულითადი სამძიმარი ადამიანებს იქ ორი ადამიანი დაიღუპა და დაშავდა ერთი ხო ერთი დაშავებული და მე იქ ვიყავი 4 საათის განმავლობაში თორნიკებრო დამირეკა ანუ არაფერი მივიდა კომპიუტერის გასაკეთებლად რაღაც ნაწილი ჭირდებოდა ნაწილზე წავიდა მანქანა დააყენა იქ და წარმოიდგინე აი არ ვიცი როგორ ვახსნა ეხა ეს ვიღაცამ მიწერა მესიჯი და ხო იცი როგორ არის რომ პასუხობ მესიჯი გაჩერდა ანუ გაჩერდა რომ ეპასუხა და რომ გაჩერდა ამ დროს ჩამოვარდა ის სინკარი ხო ანუ ეს ფასადი რაც არის ზემოთ და უცებ ვერაფერი უცებ ვერ მივხვდი იმიტომ რომ რაღაცა ბუღი ავარდა და აი სულ რაღაცა რამოდენიმე მეტრის ამბავია და კაცმა არ იცის როგორ გაივლიდა იქიდან მოუვლიდა აქედან მოუვლიდა ხა მანქანა ყველგან ჩანს მისი მანქანა ყველა სურათში ხა მანქანაშიც რო ყოფილიყო შუშები სულ ჩამტროული აქვს და ძალიან სერიოზული ის ექნებოდა არ ვიცი ბოდიშით რა თან აქ იმას ვიზა მაშინ რომ გეხვეწები ვნახოთ ეს ფოტო და მაყურებელს ვაჩვენოთ ხო ავტომობილი ჩანსო ხატი ამბობს და იმას კი ყველგან ყველა კაცში და კაცში ჩვენ მაყურებელსაც ვაჩვენოთ პარალელურად ყველა კაცშია მისი წითელი მანქანა Volkswagen-ი და ესე იგი და წარმოიდგინე სულ რამოდენიმე მეტრით აცდა და ეს რამოდენიმე მეტრი შეიძლება რა ვიცი ხა ბედის წერა რა არის ხო ხა მე რაღაც კანონზომიერების რა თქმა უნდა მჯერა მაგრამ ყველაზე უფრო მაშოკირებელი ის იყო რომ აი რომ წარმოვიდგენ რომ არ ვიცი შეიძლებოდა მართლა ეს მოგხსლოდა ჩვენ ხო ანუ არ ვიცი და მე ყველაზე საშინელება რაც იყო რომ ესე იგი გამოდის ეს თავხედი კალაძე რომელსაც იმისი დრო და ენერგია აქვს, რომ ევროკავშირის ლოჯს ეტლიკინოს, ხო? აი ეს რაღაცნაირად რო დადგება თავისი რაღაცა ეს რაღაცა წარმოუდგენლად უგემოვნო ტასაცმელი რო აცვია და რაღაც გონია რომ ძალიან მაგარია. ეს რაღაცა ტლიკინი რო აქვს აი ზუსტად აი რაღაცა საშინელი ენით რა რაღაცნაირად რომ მას გონია რომ აი რაღაცა ეს ყველაფერი ასაც ლაპარაკობს პოპულარობას ძენს, ხო? და იმისი დრო არ აქვს რომ უბრალოდ როგორც ამხელა მერის რა ვიცი მართლა ყველაზე დიდმა იერარქიულად ხო არჩეული ქალაქის მერია რომ შედის მერიაში შეტყობინება რომ ეს სინკარი შეიძლება გადმოვარდეს იმიტომ რომ მე რომ მივარდი თორნიკესთან ხო ანუ შოქში იყო ხალხი შოქში იყო იქ ყველა ვინც აი მოყვა ამ ყველაფერში და იქ რამდენი ადამიანი იყო გარდაცვლილი არ ვიცოდით არც არავინ არ გვეუბნებოდა ჯერ იქ ბიჭი მედგა უკან და სხვა შორის იცი ვინ არის ის ახლა ვინც პოსტავდა შარშან ხო აი ჩემს უკან იდგა ხო და ანუ მე სანამ ველაპარაკებოდი ამ ადამიანებს და ეხა თორნიკეს მე არ გამოუშვეს იქიდან სანამ მოვიდოდა და რაღაცა მართლა ეიფორიაში ვიყავით არ ვიცოდით იქ ხალხი ტიროდა ნათესავებს ეძებდა წარმოუდგენელი სურათი იყო ეს ბიჭი უკან მედგა და მეუბნებოდა რომ 10 ჯერ მაქვსო დარეკილიო მარტო ეხა ესო რა 10 ჯერ მაქვსო დარეკილიო და არც ერთხელო მარტო რაღაცა ავტომატმაო მიპასუხავ და მითხრა რომ კი რაღაცა შესაბამის სამსახურებს გადავცემთ. ანუ კალაძე რას ამბობს, ესე იგი წარმოიდგინე აი როგორ შეიძლება რომ მორალისგან იყო დაცლილი
რომ რას ამბობს, რომ მე შევთავაზე მოსახლეებს გამოსვლა, ანუ ჩანაცვლების პროგრამა შევცვალე. არ გამოვიდნენ და არა, ზედმეტი ფართი მოითხოვესო, რა იდიოტია წარმოიდგინე. ანუ ყველა მორალს რო თავი დავანებოთ, თან არც ესმის, რომ ასეთი უტიფრობა არ შეიძლება უბრალოდ ხალხს გაუბედო. მეო ჩანაცვლების პროგრამა შევთავაზეო, ჩანაცვლებაო არ გამოვიდნენო, ზედმეტ ფართს ითხოვდნენო და ესე იგი, ანუ რა არისო, მეო რა ვქნაო. ეხლა წარმოიდგინე რა ხდება. ანუ ის არის ყველაზე ხალხრავალი ადგილი. ზუსტად. იქ ვაჭრობენ, გარევაჭრობა, ხალხი მივიდა. მარკეტია კაცო. ხო, ანუ რა ვიცი, რაღაც ნაყინს ყიდიან, ბოწნეულს ყიდიან, ყველაფერს რაღაცა კომპიუტერის რაღაც ნაწილებია, აგერ თორნიკე მივიდა და დააყენა მანქანა და მართლა გადავჩით, მაგრამ იმ ხალხს რა ეშველება, ვინც ვერ გადარჩა, ხო? და ესე იგი სასიკვდილო პერიმეტრია, წარმოიდგინე. და ამ სასიკვდილო პერიმეტრზე შენ რაღაცა ესე აბოლებ მართლა ბოდიში ჟარგონისთვის ამ ადამიანებს, რომ შენ ის არ გამოვიდა იქიდან ეს სინკარი იმიტომ გადმოვარდა. რა ვიცი, ან შემოფარგლე, ან რაღაცა გაავლე ყვითელი სპეციალური ის არის, ხო, რაღაც ლენტებია, ხო, რომ გაავლე და თქვი, რომ იცი, აქ არ შეიძლება შემოსვლა. არა, რა ვიცი, დააკარი რაღაცა, რომ თქვი, რომ არ შეიძლება შემოსვლა, მანქანის დაყენება არ შეიძლება, იქ არ შეიძლება, ეს არ შეიძლება. რა ვიცი, რაღაცა გააკეთე ელემენტარულად. ანუ აქ ამ ქვეყანაში იცი რა არის? ანუ ამ ქვეყანაში არის, რომ შენ თუ არ გაგიმართლა, შეიძლება მოკვდე. და თუ გაგიმართლა, შეიძლება არ მოკვდე. აი ესე იყო, რა ვიცი, ჩვენი ოჯახის შემთხვევაში იმ ხალხს არ გაუმართლა და თორნიკებს ვიღაცა მიწერა მესიჯი და გაჩერდა 2 წუთი და არ ჩაჯდა მანქანაში, არ მივიდა იქ, ხო? ანუ ასე არ მოუარა. ანუ ესე გამართლებაზეა. არ ვიცი, შეიძლება სინკარი დაგეცეს, შეიძლება ბავშვი გარეთ რო გაუშვა, რა ვიცი, ბასეინში ჩახტეს, სადაც დენი გამოდის და ამაზე მერე კალაძემ პასუხისგებლობა კი არა იღოს, მერე თქვას რომ ისა რაღაცა იცი რა არაფერი არ მოხდა და TikTok-ზე რა ვიცი რამდენი მილიონი ნახვა უნდა ეს ითვლება მის წარმატებად ხო ან მაგალითად ხა ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ უკაცრავად იმისი დრო და საშუალება თუ გაქვს რომ შენ მართლა თმით შესაჭრელად წახვიდე საზღვარგარეთ და იქ შეიჭრა თმა ხო ანუ და ესე რაღაცნაირად ესე ჰედონისტურად იცხოვრო როგორც არის ხო და მე რაღაცა ფუფუნება გადმოგდიოდეს ფუფუნება რა ვიცი მე ფუფუნება გადმოსდის მართლა ხო აი რო შეხედა ფუფუნება გადმოსდის რა ვიცი ხა მე მისი ჩაცმულობა არ მომწონს უგემოვნოა რა ტიპი თავიდან ბოლომდე მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ აი ეს ამას გვიბედავს გესმის ხაბე ანუ ამას გვეუბნება რომ შენ იქ ჩვენ არ ცხოვრობდით იქ ის ხალხი არც ხო ის სამეგრელოდან ბიჭი რო იყო იქ არ ცხოვრობდა იქ კაცო არ იყო ხო ანუ და ან რას ნიშნავს ვერ გავიგე რატო არ დებ ძალისხმევას მე იქ ხალხი იყო ერთი თან რა გააკეთეს იცი რას აკეთებენ აი ყველაზე საშინელება ჩემ მეგობარს უყვებოდი იქ ხო ვიყავი 4 საათი იმიტომ რომ არ ვიცოდით ეს გამოგვატანდნენ მანქანას როგორ იყო თვითონ არც დადის მანქანა დაილეცა მაგრამ რას როგორ აკეთებენ იცი აი ესე ხალხში ეს მე სხვა შემჩნეული მაქვს ბევრჯერ და ესე სხვადასხვა ქალაქებში ესე აკეთებდნენ ხალხში როდესაც გაუბედურებული და გამწარებული ხალხია, აი რაღაც უბნის კოორდინატორებს უშვებენ. მე გაიგე და ეს რაღაცა ლაპარაკობენ, ანუ რამდა არა, კი მარა, ორი ერთ დიალოგი იმასქენი მოვისმინე, რომ რატო ის ჩვენი მერი მოვიდა და შეამოწმა ორჯერ. და რას ნიშნავს შეამოწმა? ხო შესთავაზა, ანუ ეს ხედავ რას აკეთებენ, ანუ ხო, სწოვრებს უშვებენ, სწოვრებს. ანუ ეს არის წარმოუდგენელი საზღვრობა. ანუ მთელი მექანიზმი აქვს დაწყობილი ამ რაღაცა კოორდინატორები, კაპიტნები, სულ რა ვიცი რაც ქვია და ესე იგი ამ გაუბედურებულ ხალხს ელაპარაკებიან. ეხლა მე იმის იქ უბრალოდ არ მქონდა იმის იმართლა ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვიყავით ყველა რომ რაღაცა ეს ადამიანები დამეფიქსირებინა, მაგრამ ეს დადიან და ეს ხან ერთ ელაპარაკებიან ხან მეორეს ელაპარაკებიან. ხან ესე კუთხეში რა ხო მოვიდა ისა მერიო რა მოვიდა ვიღაცა ქალი ეუბნება კაცო რა მოვიდა კი არა ვეხედავ 10 ჯერ დარეკეს და რაღაცა უკან ვიღაც კაცი ლაპარაკობდა რომ აგერ ჩემ მე მიცნეს და ყველა მელაპარაკებდა რომ წამოდი ჩემ ეზოში შემოდიო რა ხდებაო. ანუ მე რისი თქმა მინდა. საერთოდ ყველა კვლევა ადასტურებს ერთ რამეს რომ კორუფცია კლავს.
პირდაპირ კორელაციაშია. თუ არის კორუმპირებული სახელმწიფო და თუ არის კორუმპირებული ეს კლეპტოკრატიული, ფეზგადგმული, დაჭაობებული სისტემა, ეს პირდაპირ კორელაციაშია იმაში, რომ შენ შეიძლება მოკვდე. რატო? იმიტომ რომ ხარისხი არ არსებობს, ყველა მოსულია ფულის გულისთვის, მარტო ფული აინტერესებთ, არ ვიცი მე ხა არ ვიცი, ეხლა შეიძლება ჩემ თავზე არ ვილაპარაკო და არც ვლაპარაკობ, მაგრამ კაცო, რანაირად შეიძლება მერის მოადგილეს კონდეს, რა ვიცი, რამდენიმე მილიონიანი სახლი. მე დღემდე ვიხდიდი კრედიტს და იმისთვის რომ ბანკის კრედიტი და ესეა ბევრი ბანკის კრედიტი დამეფარა. აი, რა ვიცი, ხა ეს არ მithქვავს არსად და ეხლა ვამბობ შენთან. ბანკის კრედიტი, იმიტომ რომ ხა ხელფასი არ გვაქვს, ეხლა ყველა როგორც არის, ხო? ანუ ძალიან მე ხა ბიზნესი არ მაქვს, არაფერი არ მაქვს და გაცილებით უფრო მაღალ თანამდებობებზე მიმუშავია, ვიდრე კალაძე, ხო? და ვიდრე მერის მოადგილე. ბანკის კრედიტი რომ დამეფარა და ერთი დღე არ გადამეცილებინა, ჩემი დედის და მამის სახლი გავყიდე. აი, სულ რამოდენიმე თვის წინ. ანუ მამა ჩემი გარდაიცვალა, კი იცი, გახსოვს 3 წლის წინ და რეზიკოსთან მარინეს სახლი გავყიდე, იმიტომ რომ მე ბანკს არ ეთქვა, რომ იცი რა, რაღაცა შენ ხა ვერ გადავიხდიდი ფიზიკურად, ხო? იმიტომ რომ მე როგორც ყველა ოჯახი ესო ვცხოვრობ. ანუ აი, ჩემი ძმა ემიგრანტია, წასულია, იმიტომ რომ აქ არაფერი პერსპექტივა არ ქონდა და რა ვიცი, ასე რაღაცნაირად ყველა ვწვალობდით, ხო? ანუ ხო, ქონდა, მაქვს ერთი სახლი, სადაც ვცხოვრობ, რომელს კრედიტსაც ვიხდიდი, რა ვიცი მე, ძალიან დიდი ხანი და ერთი სახლი, რომელიც თორნიკესია, მამამისი რო გარდაიცვალა, ის სახლი დარჩა, ხო? ანუ ისიც ჩემი საგვარეულო სახლია. ერთი დედჩემს და მამჩემს გადავიხადე. ამათ ზოგს მისამართი ავიწყდება, კაცო, იმდენი სახლი აქვს, რომ ყველა სახლის მისამართი არ იციან. ანუ, აი, უბრალოდ მართლა მაინტერესებს რა, ეს რანაირად შეიძლება კონდეს შენ, კაი, ნუ კალაძე რაღაცა ფეხბურთელი, ჯერ აფეხბურთელი. ლეგენდა ტყუილია, მაგას არაფერი ფული არ ქონდა და მე ვთქვი ეგეც, რომ 2013 წლის დეკლარაცია რო აიღო ხა კალაძეს. და ეხლა მარტო ბიტკოინები მაქვს, ტიპი იძახის, რომ რაღაცა 4 მილიონი დოლარის ბიტკოინი. საიდან აქვს ეს ბიტკოინები? 2, 3, 4 წლის წინ არ ქონდა, ანუ დეკლარაციაში არ ქონდა და უცებ გაჩნდა რომ ბიტკოინები. მოიცა, საიდან გაჩნდა? 100,000 დოლარი რო გახდა ბიტკოინი, მერე იყიდა? ანუ ბიტკოინები საიდან მოიტანა? აქამდე ხო იცი არ ქონდა ეს ბიტკოინები, არ ეწერა. და ეხლა შემოაგდო რომ ბიტკოინები აქვს და რატო შემოაგდო ეს, იცი? იმიტომ რომ ესა შავი ფული რო გააპრაო. იმიტომ რომ ტრეისინგი ხო არ ხდება ბიტკოინის, ანუ კონტროლი არ ხდება და ხო. ხვალ ზეგრო გაუჩნდება შავი ფული და ვიღაცა კითხავს რომ საიდან? როგორ საიდანს? მე ბიტკოინი მქონდა და გავყიდე და იქიდან. ხვდები, უკვე ტიპმა მიაგნო ესე გზას, ეს შავი ფული საიდან გააპრავოს რა? იტყვის რომ ბიტკოინი მქონდა რა. არა, უცებ ჩახედე 2013 დეკლარაცია მართლა აიღო და ეხლა ნახე. სადაც დინამიკა. ესია, კაცო, ეს მერის, რა ვიცი, ხა მართლა გახსოვს ის რა გვარი იყო, ანუ აი სიუჟეტები რო გადიოდა დამავიწყდა იმის გვარი, ეს მერის მოადგილე უზარმაზა. ხო, უზარმაზარი სახლი რო ქონდა და რა ვიცი, ხა ყველა ფუფუნება რო გადმოდის. ჯერ ერთი რაღაც მინდა. როდესაც ხარ თანამდებობის პირი, ხო? ანუ ეს თანამდებობის პირს თუ ცოტა ასკეტიზმი არ აქვს, ეს ძალიან ისეთია რა, ანუ სითავხედეში გადადის და უგემოვნობაში, რა თქმა უნდა. გახსოვს რომ რაღაცა მიშა იქ ჭამს და აქ ჭამს და სუშის ჭამს და ამას ჭამს და იმას ჭამს და რაღაცა და ეხლა შეხედონ, რა ვიცი მე, ძალიან ბევრი ყოფილი მინისტრი და ვინც იყო უამრავი, ვისაც ეხლა მე ვიცნობ და შენც იცნობ და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რაღაცა გაცილებით დიდი ქონების დაგროვება შეეძლოთ, რა ვიცი ხა, ზოგი ამერიკაშია და ზოგი იქ არის და ზოგი ხო, ანუ თავარი ის არის რომ ამ ხალხს სინდისი არა, კაი, გააქვს რაღაცა ფული. კი, მაგრამ ხო შეიძლება რომ ვალდებულება რო გაქვს, ეს ვალდებულება გააკეთო. ხო შეიძლება რომ რაღაცაერთ ხალხს მიხედო. აი ხა მაგალითად როგორ გითხრა, აი ყველა ქალაქი საქართველოში არის პრაქტიკულად უპატრონო. კი. ყველა. გზებს, რომელსაც აგებენ წლობით. მე ყვარელში მაქვს სახლი. ანუ აი, რა ვიცი, მე ძალიან მიყვარს, ძალიან ხშირად იქ ვარ და ჩვეულებრივად ეხლა თითქმის მიწევს ყოველკვირა სიარული, ხო? 3 წელი აკეთებდნენ გზას, აგებდნენ გზას.
იმიტომ რომ ქვემოთ რაღაცა სისტემა უნდა გაეყვანათ იმისი კანალიზაციის და რაღაც თქვა წყალმომარაგების და ასე შემდეგ. მალე დაუმთავრებიათ არა, იცი რა მოხდა? ის გაიქცა ერთი კომპანია, რომელიც აკეთებდა, გაიქცა და რო ვიკითხე რომ რატო გაიქცა, გაიქცა რას ნიშნავს? ანუ ფული გადაუხალდეს და გაიქცა. არ ვიცი ხელფასებს არ აძლევენ. აი რას ნიშნავს გაიქცა? როგორ შეიძლება რომ კომპანია გაიქცეს? არ მესმის. სახელმწიფო რაღაც უცხოური კომპანია იყო. მერე როგორც იქნა დააგეს ეს გზა და ეხა რაღაც აღმოჩნდა თქვა წყალმომარაგების სისტემა კიდე არ არის მოწესრიგებული და ესია საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქებში ხო ანუ ეს რა ვიცი ხა ქუთაისში 21 წელს რომ მაშინ არჩევნებში ადგილობრივი არჩევნები რო იყო რა ვიცი გზებია იყო გადათხრილი რომელიც დღემდე გადათხრილია და არ დაიგო ბოლომდე ანუ თავარი რა არის კოცების ამოცანა ყოველთვის იყო გარდა იმისა რომ რუსობის სერიოზული კიდეც მოგწერი ამას წინათ გურიაში რო ის არის გურიის ამბავი შუხუჩი ხო მე მგონი თუ ხო ამაზე გადავალ 2 წუთში მაგრამ ამას ამ წინადადებას დავამთავრებ კოცების თავარი ამბავი რა არის რომ ფული გინდა, ფული უნდა გაიგე. აი ხა ნახე მეც მინდა რომ ეს კალაძეზე და გადავიდეთ მე შეხუსამოს და მე რამდენჯერმე აი ვიზუალიზაცია რომ მოვახდინოთ. აი მერის ტიპი რომ მოდის, ეს ჩინოვნიკი როგორია, მერის ტიპიური ჩინოვნიკი არის ეს. აი რომ მოვიდა და ესე გიყურებს. აი ამას აკეთებს პირდაპირ და თვალები აქვს გაფართოებული და გიყურებს და უნდა ფული. ფული, აი ეგ თვალებში აწერია დოლარები. თუ დოლარი არ არის, არ გელაპარაკება, არ აინტერესებს ადამიანის ჯანმრთელობა. რასაც ამბობ, აი სინკარი გადმოვა, აი სინკარზე ვლაპარაკობთ ამდენი ხანია, ხო? კალაძე ბიუჯეტიდან 5 მილიონს ხარჯავს, მუხლი აქვს, ხო? რაღაცა საზოგადოებასთან რომ 5 მილიონს ხარჯავს PR-ში წელიწადში. 100.000 აი ხელფასებში მაგალითად 100.000, 100-დან 120.000 ლარამდე ბიუჯეტიდან იღებს, აი, ხო გაქვს Facebook-ში შეხორთავ ხოლმე მაგალითად ლაივი ჩაგირთავს ამდენჯერ მინახავს ხო რაღაცა. აი ამის ეს რო ჩაურთოს ერთ კაცმა ლაივი 3.500 ლარს აძლევს ხელფასს. მე ეს ვიდეო რო დავუმონტაჟე, ვიდეო რო აკეთებს 2 ლარად ამ ვიდეო მონტაჟი ტელეფონის დამკავებელი ვიდეო მონტაჟი შეყურზე გაიკეთე კარგად რომ არ გაიგო. იმ ვიღაცა მემონტაჟეს უხდის 4.000 ლარს ხელფასს. ლენეც უმატებ, არა მართლა 4.000-ს კი არა 4.000 ლარს უხდის ანუ ხელფასს და წარმოიდგინე იმის მოხსნა რაზეც ახლა მე და შევსაუბრობთ, ლაპარაკობთ, რომ ხიფათი რო აერიდებინა. არავინ არ მიცანებართვა, ხალხი არ გამოვიდა, ხალხი ცუდია. მერია მისულიყო აი შეტყობინებაზე ბიჭი რომელიც ჩვენ ზურგს უკან იდგა და ვიდეო ჩაწერა და ვაჩვენეთ ხალხს რომ აი ეს ვიდეო 1 წლის წინ და კაცი ამბობს ჩამოვარდება ეს დაეცემა ვინმეს. მერის პასუხისმგებელი ტიპი რომ მისულიყო აი ხედა და ეთქო, всё, ეს უნდა გავიტანოთ აქედან. დაახლოებით 150-დან 200.000 ლარამდე. რა ვიცი, კომპანიასაც მე მოვძებნი პირობითად, რომელიც იტყოდა, რომ აი მას ახლა ჩამოვიღებ, აი ამ სინკარს რაც არის. შემოიღობაც და ესე გადმო. აი საფრთხის შემცველ სინკარს მოხსნიდნენ, ისა რა ქვია, ხატია, აი ის ვიღაცა რო არის რომ ძალი დარჩა корпуსში და არ გამოდის. მაგალითად ვიძახი. ეს საფრთხის შემცველი სინკარები რაც იყო, იმის მოხსნა იყო კალაძის PR სამსახურის ერთი თვის ხელფასით შესაძლებელი და უყურე მე რატო ვიძახი ოღონდ აი ფული ვერ დაინახა მან ფულისად გავაკეთო მან უნდა ვიწვალო მოიცა არ ღირს ეგა რა მირჩევნია იცი მოიცა ეგ არ მინდა წავა სხვა რამეში ხა გამოაცხადებს რაღაცა ტენდერს ბაღი უნდა ავაშენო ეხლა წეღა რას თქვი რომ 3 წელი აგებდნენ ხო თბილისში არის ბაღები ათეულობით დაანგრიეს და 5 6 7 8 წელი აშენებენ და კომპანია გაიცა ზოგან 2 კომპანია გაიცა ვიცადე აი ხა რო გამოდის ხოლმე რეკრეაციული ზონები გავაკეთეთ რაღაცა თბილისის იპოდრომი ო კაი და ხო მაგარი გითხრა ტრაქტორი რო დგას იქიცი ეხლა რო გაიაო ტრაქტორი რატო დგას იცი? სულ გადათხრე რაღაცა ერთი გორაკი იყო წლობი რა. აი ეგრეა ეხლა. სულ დავდივარ და ეგრეა და რა იმიტაცია ნახე ტრაქტორი დგას სულ და ვიღაცა ტიპი ზის იმ ტრაქტორში და რატო იცი? აი ვიღაცა რო გაივლის სულ გონია რომ მუშაობს. ეხლა დაამთავრებს და თუ მაგალითად 1 წელია დადიხარ შეიძლება აი დადიხარ ინტერნეტში ხელი დაუქნიო იმას რა ტრაქტორის ერთი გორაკია ესე რაღაცა მოთხარეს არაფერი არ არის ანუ ესე იგი იპოდრომი რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი რეკრეაციული ყველა წელს დაბა 17-ში დაპირდნენ 20-ში დაპირდნენ სულ ყოველ წელს ანუ იქ ყველა ადამიანები ვინც ცხოვრობენ ეხლა ძალიან კარგად იცი არაფერი არ ხდება ხო არა ის ტრაქტორი მე ყოველ დღე დავდივარ იმ გზას და არაფერი არ ხდება არ ვიცნობ არა რა ვიცი დავაკვირდები დააკვირდი ის
მიდის იქ, იმიტომ რომ იმიტაციაა. ადამიანი რომ გაივლის რომ რაღაცას რო თქვა, მუშაობს, კაცო, მოი დააცადე. მაგრამ შენ თუ ყოველდღიურად დადიხარ, გეუბნები ამ ტიპს იცნობ. პროსტო ტიპი მუშაობს, რომ რა აქვს სამსახური, დილას რაღაცა დროს მიდის, რომ ხა მანქანი და ყოდა. სად არის იპოდრომი? ანუ რა არის? კორპუსები ჩადგა? ნუ არ ყოველ შემთხვევაში ბიძინამ გვაჩუქა რამდენჯერმე დაგვირდნენ რომ იპოდრომზე ხა აქ წალკოტი გაკეთება და არაფერი რა ის ტრაქტორისტი კაცი არის იქ რა. რაღაცა დროს იყენებენ ხოლმე წინასაარჩევთ რომ აი იპოდრომი გადმოგცა ბიძინამ. აი იპოდრომს გავიკეთებს ბიძინა. ხო, მაგრამ ის ლაგუნა ვერესთან ხო აშენებენ უზარმაზარ კორპუსებს. ეს უზარმაზარი კორპუსები. ანუ მოკლედ 13 წლის განმავლობაში, ხო, ქოცები 13 წელია რაც არიან ხელისუფლებაში, ხო? 13 წლის განმავლობაში თბილისი ჩაბეტონდა. კი ბატონო. ანუ ყველაფერი მე ვცხოვრო პლატოზე, ნუსუბიძის პლატოზე. მეოთხეში. მე რო გადავედი მაგ ადგილას კაპანელის ქუჩა, ანუ პატარა ქუჩაა რა ესე. რო გადავედი, არც ერთი კორპუსი არ იყო, მაშინ აშენდა 2000 წელს 4 სართულიანი კორპუსია და რაღაცა დიდი კრედიტი გამოვიტანე და მაშინ ვიყიდე ის სახლი. არაფერი არ იყო გარშემო, საერთოდ არაფერი არ იყო. აი არაფერი, მარტო ძველი კორპუსები, ხო იცი როგორც არის, აი ზოგი ჩეხური, ზოგი 16 სართულიანი. ეხლა რომ მოხვიდე ჩემთან, ანუ სულ კორპუსებია გარშემო, სულ არაფერი არ არის კორპუსების გარდა. ხო. და მე ეხლა კიდე მეორე პრობლემა, მე გაიჭედა ეს გზები, ანუ გზებს ვერ აფართოვებენ, იმიტომ რომ იმის მაგივრად რომ მართლა დაგეგმარება ისე გაეკეთებინათ, რომ მართლა რაღაცნაირად განჭვირთვა ყოფილიყო ქალაქისთვის, გაიჭედა ეს გზები და ეხლა მთელი, ეხლა ნუ სკოლა არ არის და არ არის საცობი, მაგრამ სუსაცობია. ანუ თავარი რა არის? თავარი არის ის რომ ის განვითარდეს და გაიზარდოს და დაიბუსტოს, სადაც ფული კეთდება. ნებართვები, მშენებლობები. მე ეხა რა ხდება, ნახე? ყველაზე დიდი შემომწირველები ქართული ოცნების ყოველთვის არიან სამშენებლო კომპანიები, იმიტომ რომ უკუგებაა რა, ანუ შენ მე რო გაძლევ ამ ფულს, ანუ ისა ნებართვას, ეხა შენ ნება იბოძე და მოიტანე ფული. ეგ ერთი რომ შემოწირულობა, მე მეორე შავი ფული და მე მესამე კაცო წულაია არის ნათელმირონი კახი კალაძის აბსოლუტური მონოპოლისტია დედაქალაქში და მე რომ ვამბობ რომ დეკლარაცია გადაამოწმე კალაძის მეთქი. კალაძის ერთი რა აქვს ოფიციალურად და რა წულაიას აქვს, ჩათვალე ნახევარი კალაძისაა. იმიტომ რომ აბსოლუტურად მათი ქონება არის შუაზე გაიყოფა. რატო? იმიტომ რომ კალაძე როგორ არის, იცი? მე მახსოვს გუდვილის წინ დიღომში მშენებლობა არ იყო დაწყებული რა და ნუ აი რაღაც კორუფციულ ამბებზე რომ მუშაობდი საკრებულოში მივედი იქ ადგილას და ვრეკავ არქიში და არქის ოპერატორი მეუნება დიახ მან დაშენდება 16 სართულიანი კორპუსი კვადრატული ეღვირება ამდენი დაიწყება ამ დროს და დასრულდება ამ დროს დიახ როგორ პრობლემა არ არის თქვენ შეგიძლიათ მოხვიდე ჩვენთან ოფისში ანუ ჯერ არ არის მშენებლობა დაწყებული რა ოღონდ არათუ მშენებლობა არ არის დაწყებული მე რო დავრეკე და სიუჟეტი გავაკეთეთ ამაზე რა, მაშინ სატელევიზიოდ, ესე იგი მე რო დავრეკე და არქის ოპერატორმა მითხრა ნება რომ როდის დაიწყებოდა, როდის დამთავრდებოდა, ერთი კვირის თავზე შემოიტანეს საკრებულოში ეგ საკითხი, იმან რა ქვია, მერიამ. და საკრებულოს წეროს კითხე ეს ჩანაწერი მოვასმენე და ვეკითხები რომ არქის თანამშრომელმა რატო იცის თქვენზე წინ, რომ ამ ნებართვას თქვენ უკვე გასცემთ? თუ არ გასცემთ. და არათუ გასცემთ. თარიღი როდის დაიწყება, შევ როდის დამთავრდება, რატო იცის ამან? პასუხი არ არსებობდა. მაშინაც კი მიუხედავად იმისა, რომ აი ამაზე თვალსაჩინო მეტი არა, ვეუბნებ რომ შეურაცხყოფას გაყენებენ ბიჭო, ეგრე ჯერ თქვენ მაინც შეგითანხმონ და მე არქის ოპერატორი. არა, შენ არ გონია რომ კალაძე აღარ იქნება თბილისის მერობა? არა, აღარ მგონია კი, მე თითქმის დარწმუნებული ვარ მაგაში. მაშინ ერთადერთ შემთხვევაში გადარჩება კალაძე. თუ ამ 800 მილიონ დოლარს cash თავს მოუყრის და მიუტანს ბიზნესს. როგორც ყველა დანარჩენი. ხო, სხვა შანსი. თუ კალაძეს ნიშნავენ მერობის კანდიდატად, რაც მე დიდი ეჭვი მეპარება, იმიტომ რომ სერიოზული პრობლემაა ამ კაც უკვე ბიზნესთან და ბიზნეს რატო აქვს პრობლემა? ეგ რაღაცა სუფრებზე არაფორმალურ გარემოში კალაძე ამბობს, არ ვიცი ხა თუ ამას აჩვენებს მე ვიღაც ალბათ მოუჭრის და ეტყვის რომ ნახე სუფრებზე რაღაცა გაახლო გარემოში ამბობს რომ მე უკვე მილიარდი ვიშოვე. ოღონდ ამას ამბობს ერთი უკანასკნელი 2-3 წელია, დღეს კი არ თქვა, რომ მე მილიარდს გადავწდი უკვე და დიდად არ ვღელავ პოლიტიკურ მე მილიარდელთა კლუბში ვარ რა. უკვე იქ ვარ და ამიტომ ბიზნესად თხოვს მაგას ყველაზე მეც სხვათა შორის 800 მილიონ დოლარს 2 მილიარდ ლარს თხოვს. იმიტომა სახეწაშლილი 1-2 კვირის წინ რო კითხეს რომ მერობის კანდიდატი ვინ იქნება, მე ვიქნებიო. დაგამარცხებთ ეხონებოდა. ხო და ეგეც ვნახოთ რა, გეხვეწები კალაძე რო იძახოდა რომ აი მე დაგამარცხებთ რო თქვა. და 2 დღის წინ იყო იმას რა ქვია TV პირველი სიუჟეტი იყო სადაც ამბობს რომ დაბელოდოთ მოვლენების განვითარება. მერობას ვაპირებ და ვაპირებ რომ დაგამარცხოთ. ყველა ეს რადიკალური დაჯგუფება ვინც ახართ, დაგამარცხებთ და ქართულ ხალხთან ერთად მოგიჩენთ შესაბამის ადგილს. რაც არის თქვენი
ბუნებრივი მდგომარეობა. დაელოდეთ, ყველაფერს აქვს თავისი დრო და უახლოეს მომავალში ცნობილი იქნება. კალაძის მორალი, აი მაგალითად, და აქ მორალი არა, როგორ? ნახეს რას გეუბნები. კალაძე პრაქტიკულად ფეხი აიდგა ისეთი საფეხბურთო უკრაინაში. კი. ხო ესე იყო. კი, ბატონო. ხა მე შეიძლება ესე ფეხბურთი არა, არა, კიევის დინამოში. კიევის დინამოში ლობანოვსკი იყო ლობანოვსკი იყო. ძალიან მისი ერთ-ერთი, აი რა ვიცი მე, მართლა ფეხზე დამყენებელი და მისი ესეთი ძალიან ახლო მეგობარი იყო შევჩენკო, შევარ ხო, შევამ გაუხსნა გზა მე მილანისკენ. ძალიან მეგობრობდნენ, ხო? კი. ანუ და წარმოიდგინე მორალი, აი სურო, რა ვიცი, აი სურო რაღაცა უბედურება ხდებოდეს და ამხელა ვალდებულებები რო ქონდეს. ანუ რა მორალით უნდა თქვა, რომ იმ ქვეყანაზე, სადაც შენ როგორც, რა ვიცი, ფეხბურთელმა მეორე სამშობლოა მაგისტრის რა ეხლა. წარმატებას მიაღწია, ამდენ ადამიანს უყვარდი, კი. ამდენი ბიზნესი ქონდა, ფული აკეთე, რა ვიცი მე, კიევში მისი ოჯახის წევრის ისინი იყო გახსნილი რაღაცა ეს ბუციკ სალონები და ისინი ხო, რაღაცა ტასაცმლის. ხო და ანუ მერე გამოვიდა, წარმოიდგინე და თქვა ჯერ მაიდანზე რო თქვა 2014 წელს რომ ესო გრუშევსკის ქუჩას არცდება, ხო იცი გრუშევსკის ქუჩა არის რომ ანუ ხრეშატიკის იქით თავარი მოედანი რაც არის, ის იქით უხვევს რა ეს ქუჩა ესე ზემოთადის და ჯერ ამაზე შოქში ჩავარდნენ უკრაინელები რომ რას ქვია, ანუ მაიდანი მაგათვის იყო, ღირსების რევოლუცია იყო ერთ-ერთი ყველაზე ესეთი არ ვიცი ისტორიული თანამედროვე ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, ხო? მერე ომი დაიწყო ანუ შეუარდნენ რუსები და დახოცეს, ავიცი, ქალები, ბავშვები, რა ვიცი. ამან რუსების ხარე დაიჭირა. ამან დაიჭირა რუსების ხარეს და თქვა რომ არაფერიო ეხა რა რაღაცა ციტატა თქვა, არ ვიცი მე შეგვიძლია ამოვიღოთ არა, შევჩენკოზე თქვა რომ ეგ ჭიროსუფალის განცხადება. ხო, შევჩენკოზე ის თქვა და მანამდე სრულიად ანტიუკრაინულ პიარს კამპანიას ჩაუდგა სათავეში კობახიძესთან და სხვებთან ერთად. სათავეში ედგა ამ ყველაფერს. და უდგა დღესაც და წარმოიდგინე მე ესე იგი შენ ძმაკაცზე, აი ძმაკაცზე, რომელსაც სამშობლოში მართლა სერიოზული განსაცდელი აქვს და რა ვიცი ფეხბურთელები, ჩოგბურთელები, სპორტსმენები იბრძვიან კაცო, ანუ ფრონტზე არიან და რა ვიცი მე იცავენ თავის სამშობლოს კბილებით, ხო? ანუ ეს დგას, რა ვიცი მე ის რაღაცა ყვითელ შარვალში და ჭირის უფალი არისო ისო შეურაცხყოფას აყენებს. ხო და ანუ აი ამის შემდეგ მე არ ვიცი რა უჩახვიდე ხა კიევში და ხა დასაქცირებულია ეს იქ. შენ ხო იცი ხა მე უკრაინაში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა ვიცი წლები გავატარე იქ და თუ რამე ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმა იყო მართლა საქართველოსთან და ქართველებთან კავშირშია ხო და საშინელი დამოკიდებულება აქვს საშინელი ანუ წარმოუდგენელი როგორ და კაცო რუსების ხარე უკვე რუსეთ უკრაინის რუსები რო შეუარდნენ უკრაინელებს იქ დაიჭირა რუსების ხარე. მორალზე ლაპარაკობდა იქ მინდა კიდე წეგან ახსენე შენ ეს რა. რა მორალზე უნდა ვილაპარაკოთ? კაცმა ვაკის პარკში მივიდა დადგა და ის ვიდეო რაზეც ვამბობთ ხო რომ ფულს იხდის ვიდეო ჩაწერა, გაიპრანჭა და მოყვა. რომ მობრძანდით ვაკის პარკში, მე აქ გავაკეთე ყველაფერი კარგად არის, ხვალიდან გელოდებით. და მეორე დღეს, ბუკვალურად მეორე დღეს ბავშვი გარდაიცვალა. ხო იმ შადრევანში. და ნაცვლად იმისა, რომ აი ყველაფერს თავი დავანებოთ რა. მაგალითად ამბობს სამართლებრივით, პოლიტიკური პასუხი მორალით. ბავშვი რო გარდაიცვლება, შენ რომ დაუძახებ, მოდი. მეორე დღეს რომ ბავშვი მოკვდება იმ შადრევანში, სადაც შენ ეძახი რომ მოდი და თანამდებობიდან არ მე ჩაებღაუჭები და მეტიც კი არ ეცადა რომ რაღაცა ეთქვა რომ იცით რა მე გამოძიებამდე შევიჩერებ რაღაცა არ ვიცი ან წასულიყო საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ ბავშვი მოკვდა მეტი უბედურება რა უნდა დაემართოს ხო ადამიანი ადგა და TikTok-იო წეღა რო თქვი ესე იგი პიარი დაკავდა ბავშვი რომელიც გადარჩა მივიდა თავისი მაისური აჩუქა და რაღაცა პიარზე და გაიპრანჭა იქ რო აიყო ამ დროსაც კი იმაზე კი არ ფიქრობდა რამხელა ბოროტება ჩაიდინა კაცო ფიქრობდა იმაზე თავის ადამიანები მასზე რას იტყოდნენ და გაიხსენეთ კაცო ნახეთ ის ღმერთმა ჯანმრთელად დამყოფოს ის ბავშვი მეორე რომელიც გადარჩა მასთან ავიდა მაისურით იპოზიორა ფოტოები გადაიღო ვიდეოები გადაიღო დამავიწყა საშინელება წარმოუდგენელი რამეა კაცო რა მორალზე ლაპარაკობ გინდა დოქების ის რო იყო კაცო დოქებთან ბავშვები გარდაიცვალა და ბავშვებს დააბრალეს ჩობლებს ხო, რატო იყენო იქო? ანუ ეს მოკეთ, აი ძალიან კონკრეტულად რო ვთქვათ, ეს არის ქალაქი, სადაც რო გადიხარ ქუჩაში, არ იცი რა მოგივა. ან და თუ გაგიმართლა
არ მოკვდები და თუ არ გაგიმართავს შეიძლება მოკვდე. ხო და ყველაზე მთავარი რა არის, ანუ ბიძინა ივანიშვილის ბუნება როგორია? ანუ აი რაღაცნაირად მე მგონი ეს ისმით კიდევაც რა ამ პროქსებს ვინც არიან შეგნი რომ ამ კაცის ბუნება რა არის? ეს კაცი არის ადამიანი, რომელმაც დიდი ფული იშოვა 90-იანი წლების დასაწყისში რუსეთში. და ეს ფული როგორ იშოვა? კანონიერად კი არ იშოვა, კაცო. მაშინ რუსეთი საბჭოთა კავშირი დაიშალა და ეს ფართო ისა პრივატიზაცია რო დაიწყო, ხო? ანუ საწარმოების და ანუ დიდი პრივატიზაცია, რაც პრინციპში ნიშნავდა იმას, რომ კაპიტალისტურ სისტემაზე უნდა გადასულიყო. თავისუფალი ბაზრის ესე კი არ მოხდა რაღაცა, რომ იქ აუქციონზე გამოაცხადეს. ანუ ბანდიტური გარჩევები იყო მთავარი და ამ ბანდიტურ გარჩევებში ვინც მეტად შარკი აღმოჩნდებოდა, ხო? ანუ აი ესე ზვიგენივით, ხო? ეს იტაცებდა, როგორ იყო აი კანონიერი ქურდები, რა ვიცი, აი ყველაფერი ეს რაც არის. ო, გოკები დაიტაცა არ ვიცი, მე მოიტაცა ეს, მიიტაცა ეს რაღაც, მე თქვათ რაღაც საწარმოის რაღაც ფერადი მეტალების საწარმო ქონდა ის. მოგეთ რა, გაზპრომის მეწილე იყო და ასე შემდეგ და მე გაიზარდა და იშოვა ასე ფული. ანუ რავი, მერდოკი კი არ არის რა და ეს რაღაც თქვათ რაღაც ბილ გეიტსი რო თავისი თქვათ ინტელექტით და რაღაცა ის აი უკმარო შექმნა თქვათ რაღაც ხო არა ამან მოგწაგლეჯვით იშოვა ეს ფული. მისი აზროვნება როგორია, იცი? მისი აზროვნება არის რომ შენ რო გაქვს რაღაც, ესე იგი მეგაშოვნინე. ხო, ზუსტად ეხა ეს უყურებს, ეხა ეს ამბავია. მეგაშოვნინე და საკუთარი ფულისთვის გააკეთებს ყველაფერს და უსასტიკესად დასჯის. აი ბაჩიაშვილს უსასტიკეთებს. სხვა შორის ბაჩიაშვილის кейსი აი დღეს ჟურნალისტებს ვეუბნებოდი ზუსტად რომ ეს кейსი არის ჩემი აზრით ყველაზე უფრო მძაფრი გამოხატულება გულში მქონდა ჩართვა იტალიის სენატში საგარეო კომიტეტზე და ზუსტად სანქციებზე ვლაპარაკობდით რომ ეროვნული სანქციები იყოს იმიტომ რომ აი მაგალითად მე ვილაპარაკოთ ეს ხალხი რომ ჩვენ შვილებს და ჩვენ რომ მიგვათრევს სადღაც რუსეთში და თვითონ რომ გადასარევად დადიან და რა ვიცი რომ პოზიორებენ ამ სხვადასხვა ევროპის ქალაქებში და ამერიკაში ხო ანუ ბაჩიაშვილის кейსი რა არის. წარმოიდგინე. ბიძინა ივანიშვილი თვლის, რომ ეკუთვნის პროცენტიდან კი, წილიდან. რაღაცა, ხო, პროცენტიდან. ანუ რა ფულიც გამოიმუშავა, ხო, რაღაცა არ ვიცი, ბიტკოინები ხო ცალკე კიდე საერთოდ რაღაცა ჯოჯოხეთია, რაღაცა ბიტკოინებს როგორ იქ რაღაც სვანეთში თუ გდანში და თავისუფალი სავაჭრო ზონები რომ მოიწყო, გახსოვს, ანუ და რაღაც დენსტრო არის ხდიდა, ხო? ანუ წარმოიდგინე, რომ პროცენტიდან თვლიდა, რომ ეს მილიარდი მისია და პროცენტი ეკუთვნოდა მოკეთ ეს ამან წინააღმდეგობა გაუწია, ანუ ჩვეულებრივად რაღაცნაირად ეყო სტამინა შინაგანი და სხვა შორის ამისთვის მართლა სოლიდარობას იმსახურებს, რა თქმა უნდა და ყველა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, ვინც არის სოლიდარობას იმსახურებს საშუალო სრულების დაწესებულებაში, მაგრამ შემდეგ რაქნა მთელი სისტემა ჩართო. მთელი სისტემა ჩართო იმაში, რომ დაავალა ვიღაცას, არ ვიცი, ოხანაშვილს თუ ვის, არ ვიცი, და უთხრა, რომ ციხის უფროსმა, ეხა დაიბაროს ბაჭი, ჩამოიყვანეს იქიდან და თვითონ, რა ვიცი, ის ტომარა ჩამოაცვეს. ეხა ეს კაცი, თქვენ გაქვთ დავალება, რომ ამ კაციდან ამოიღოთ კოდები. კოდები უნდა. გესმის შენ, საბანკო კოდები ამოიღოთ და ციხის უფროსი ეძახის პატიმარს. პატიმარს ეძახის და უთხრა, რომ საბანკო კოდები ამოიღე, საბანკო კოდები, გარდა ამისა ბიტკოინების რაღაცა როგორც არ ვიცი როგორ იხსნება ეს კოდები ამოიღე. საფულის კოდი. ხო, ეს კაცი ამბობს, რომ არაფერი არ მოგცემთ. მანამდე ხაბე მიიღო კანონი, რომელიც ითვალისწინებს, რომ ესე იგი ფინანსურ დანაშაულს ვინ ჩაიდენს ყველას ქონების კომპენსაცია მოხდება, ოღონდ ქონების კომპენსაცია მოხდება მარტო უშუალოდ თქვა, შენ თუ ჩაიდან სიტყვაზე ქოცებისადმი, მასთან დაკავშირებული პირები. მარტო შვილი მეუღლე არ არის ეს. დაკავშირებული. აი ეს მე დავწერე თავის დროზე, ანუ სხვა შორის რომან გოცირიძე მახსნა ძალიან კარგად. მე დაკავშირებული ტიპი რა, ვინ არის, ხო? ანუ აი მაგალითად სიტყვაზე, კაი ნუ ჩემი ძმა ვიღაცა შეიძლება დაკავშირებული იყო. აი ვისაც ჩათვლის ქოცი რომ
შეიძლება იყოს ბაშიაშვილთან დაკავშირებული პარტნიორი, მაგალითად, მე და შენ რაღაცა ბიზნესი გვაქვს ერთად, ხო, რაღაცა წილი სადღაც არ ვიცი, აი გქონდა, შენ რაფერ შუაში არ ახარ, ჩემ თქვათ არც პოლიტიკურ საქმიანობა, შენ წაგართმევს და დაკავშირებული კანონით განსაზღვრულია დაკავშირებული, რას ნიშნავს დაკავშირებული, ტელეფონზე ვლაპარაკობთ? თუ რა ვიცი მე რაღაცა ვისაც უნდა იმას გააკეთოს. ერთად ისხედით, თუ რა, ანუ ვისაც უნდა იმას გააკულაკებს. ბაჩიაშვილისთვის მიიღო ეს კანონი. ისევე როგორც საკუთარი ფინანსებისთვის მიიღო ოფშორების კანონი. მერე ბაჩიაშვილს შეუგზავნა, ესა ციხის უფროსი მიუგზავნა. ციხის უფროსი ეუბნება, რომ ეხა მომეცი მე შენ კოდები, ამან თქვა რომ არა, შემდეგ შეუგზავნა კრიმინალი და საუბრის ყველას უნდა ესმოდეს, რომ რაც ხდება ციხეში, ყველაფერი იცის ციხის ადმინისტრაციამ, ეს არაფერი არ ხდება ისე, ხო? ამიტომ სხვა შორის ბიძინას აქ ივანიშვილს, რომ აი ელაპარაკება ციხეში ადამიანებს, ანუ ციხეში, აი გახსოვს ის შემთხვევა ვანო მერაბიშვილი ფარცხალაძემ რო გამოიყვა, გადმოაფარეს ეს არა ქვია რაღაცა პიჯაკი და მაღაზია სტრასბურგშიც იყო განხილვა, გამოიყვანეს, ხო? ასევე ბაჩუ ახალაია შეუგზავნეს იქ და მიშა სააკაშვილზე ჩვენება დაწერო, ყოფილ მაღალჩინოსნებს ყველას ეუბნებოდა, რომ ჩვენება დაწერეთ სააკაშვილის წინააღმდეგ და ციხეში ელაპარაკებოდა. ესეც ხო რუსული მეთოდია, რომ ციხეში ელაპარაკებოდა. და მე ელაპარაკებოდა. კი, ანუ თავარი რა არის, რომ ბიძინას ეს რუსული ეს რაღაცა შარკისებრი აზროვნება, ზვიგენის აზროვნება, ხო? რაც გულისხმობს, რომ ყველაფერი ჩემია. აი მაგალითად ოლიგარქიული სისტემა რას ნიშნავს? ოლიგარქიული სისტემა ნიშნავს იმას, რომ შენ შეიძლება ხარ ბიზნესმენი, აი და რაღაცა თქვა საწარმო არის შენზე. ანუ რა ვიცი მე, აი მაგალითად რაღაცა ხატია დეკანოიძეზე არის გაფორმებული რაღაც საწარმო. ოლიგარქიულ სისტემაში ეს არ არის შენზე. ანუ ყველაფერი არის ბიზნესზე. ანუ აი მაგალითად რაღაცა თქვათ რაღაცა დიდი ბიზნესი გაქვს, კაპიტალი გაქვს, სასტუმროები გაქვს და ვიღაცა რამდენიმე მეწილია თქვათ რაღაცა და 50 მაგალითად 10% იმისია, რაღაცა 7% ამისია და რაღაცა აქციებით ესე შეიძლება თქვათ გემბლინგი, ხო? ანუ თქვათ რომ რაღაცა მოგება არ არის შენი ბიზნესია. კი, ბიზნესია. ანუ ოლიგარქიული სისტემა ეს არის. ბიზნა ივანიშვილს აქვს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის დობლათის, ანუ რაღაც 35% წარმოიდგინე. შენ რა, ანუ წარმოიდგინე შენ როგორი. მაგრამ ფიქრობს რომ ასივე მისია. ანუ ყველაფერი მისია. რა ვიცი მე, აი დინარე მისია. თუ ღარიბაშვილს ეკნებოდა მწვანე შუქი, წავა და ტყეს აჩუქებს. ღვაც თავისია. ღვაც მისია. იქ რაღაცა შემოფარგლა შეკვეთილ. აბას თუმანი გააუქმა, კაცო, გააუქმა, კურორტი გააუქმა. სად არის კურორტი? გახსოვს, ანუ მე არ მინახავს არა, არც გიშვებენ იქ, ხო იცი? არც გიშვებენ კი არა. უბრალოდ იქ მართლა უნდა ყოფილიყო უზარმაზარი ინფრასტრუქტურა. გახსოვს, ჩვენ ქონდა დაგეგმილი 2012 წლამდე დიდი ანუ გააუქმა აბასუმანი და პაპუაშვილზე მინდა ვთქვა კიდე რომ ლაპარაკობენ იქ შირაქში ვარო და ეს არა შირაქის ველზე ვარო და ნაცებიო იქ არიანო ის იქ არისო იქ ის არისო რაღაცა და მე ვაქო ხალხთან ვარო. დედოფლის წყაროში დაანახლოა პრინციპში, ხო? ანუ დედოფლის წყაროში, რა ვიცი, ბოლოს ვინ ჩავიდა და ვინ ახლა მე კახეთში ძალიან ხშირად დავდივარ. ესე იგი, თუ ღარიბაშვილის კლანი არ იყავი, მაშინ არაფერი არ ქონდა. ხორბალი იყო, ეს იყო, რაც ქონდა, ყველაფერი უნდა ყოფილიყო ღარიბაშვილის კლანის. ეხლა ღარიბაშვილი ჩააჩოჩეს და გადააგორეს საერთოდ და მოისროლა ივანიშვილმა პოლიტიკურ სანაგვეზე და ეხლა გაახსენდათ, რომ შირაქის ველზე შეიძლება ხორბალი მოვიდეს და ეს დევლათი იყო. შირაქის ველი არის გაუდაბნოებული, ქარსაფარი მოშლილია, უბედურება ხდება და ერთხელ არ დაინტერესებულა. რა ხალხთანავა, რა ვიცი, ბიძინა ივანიშვილი კოლბით დადიოდა. ფოტოები ნახეთ დაგებცე. ფოტოები? აი შირაქის ველზე რო ფოტოები რო თავს რო ეფერება, ხო? გეხოცები, აი ფოტოს დაადეთ ახლა ამ საუბარს, აი ფოტო ამოიღეთ და უბრალოდ ხალხს აი რაღაცა ესე ხელი რო გაშვერილი და ესე რო უყურებს. გეგონება რამე არ ესმის საერთოდ რა არის. რა ხორბალი შეიძლება გონია ბამბუკი, არ ვიცი. როგორ უყურე, გააკეგნა ნახე. კი, 1-6 კაცი რო უყურებს ეს ერთადო დაყურებენ. ფოტო ისე გადამიღე რომ თითქოს არა, ხალხთან დავდივართ და ივანიშვილი კოლბით დადის. კოლბით. გახსოვს? კოლბით დადის. ბიძინა და მე ხალხს არა, ხალხს რო ხელს ართმევდა, გახსოვს ეგ წინასაარჩევნოს რო დადიოდა, ხალხს რო ხელს ართმევდა, მე სპირტით დაცვა მოყვებოდა და სპირტით უწმინდავდა. ანუ და აი ესეთ ადამიანზე ამბობენ რომ ეს აი ეს ანუ
მათი, აი წარმოიდგინე რა საშინელებაა ეს პროქსები, პატარა ეს პროქსები ვინც არიან, რომ არაფერი რო ბიძინას გარეშე არ არიან, არაფერი, საერთოდ არაფერს არ წარმოადგენენ. ანუ ბიძინა არის მათთვის რაღაცა თავარი, რაღაცა არის. ხო, აი რაღაცა და ესე უყურებენ, ხო? ოღონდ. საქმე რაშია ეხლა ივანიშვილი ყველაზე უფრო ძალიან ერჩის ყოფილ კოცებს. ხო. კი, ეხლა ამ წუთას ეგრეა. ანუ იმიტომ რომ თulis რომ ყველაფერი რაც მათ აქვთ, არის მისი. მისია. მისია. ჩვენ, რა ვიცი, ძალიან დიდი ხანია ვებრძვით ივანიშვილს და ივანიშვილს ჩვენც არაფერი არ მოუწია, ხო? მე დაგაფთიანე ძმო, მე გაშონი. და ჩვენ საფრთხეთ მიგვაჭდა ივანიშვილი 2012 წელს, რა ვიცი, მე ესე მიმაჭდა ყოველ შემთხვევაში და მაშინ რომ ამბობდით რომ რუსია და საფრთხე, ჩვენი პრობლემა რა იყო, იცი, ეს ღიად მაქვს ნათქვამი და ეხაც მინდა ჩვენი პრობლემა ის იყო რომ სათანადოდ რისკი ვერ შევაფასეთ და ამ კაცის წინააღმდეგ მართლა ის დივერსიული ქმედებები რაც მე გააკეთა, ეს სათანადოდ ეს რისკები ვერ შევაფასეთ. მაგრამ მე რავი მოქალაქეობა დაუშვით და ის რომ არჩევნებში რო შესულიყო და ასე შემდეგ. პირობები შეუქმნით. ხო, ანუ პოლიციას აფინანსებდა და იმას აფინანსებდა. არაფერს არ აფინანსებდა რეალურად. ჩვეულებრივად როგორც ყველა მაშინ რაღაცა ბიზნეს ქონდა იმისი ამბიცია თავიდან, რომ რაღაცა თქვა სახელმწიფოს მშენებლობაში შეიძლება რაღაცა თქვა პატარა ინტერესი. ოღონდ ეს ინტერესი ის კი არ იყო რომ მე სახელმწიფო მინდოდა რომ გადარჩენილიყო. ეს ინტერესი არა, ხაბე, ნახე რა საკეთებ და ეს ინტერესი მე სათავისოდ უნდოდა რომ გამოიყენებინა. ანუ ჩვენ 2003 წელს დაქცეული ქვეყანა რო იყო და ამ დაქცეული ქვეყნიდან მართლა ისა პოლიციას მე მახსოვს ახლა კრიმინალურ იუსტიციაში მუშაობდი რამდენი წელი და ესა გაიშნიკებს ასანთის კოლოფში უღეჭავდნენ ფულს და ესე ესროდნენ არც აჩერებდა ხალხი უკვე ესე ესროდნენ ხო და მე ინტერესი ქონდა რომ სახელმწიფო მშენებლობაში მე თუ რაღაცა ვთქვათ იქ რაღაცა ავაშენიანის ვთქვათ რაღაცა ბიუჯეტში ფული შევიტანე მე მომეცით რიყე გახსოვთ რიყეში მთელი ის რომ უნდოდა რაღაცა მინის კორპუსის ჩადგმა. იმიტომ დოქებს ერჩის დღემდე. დოქებს იმიტომ კი არა და მშვიდობის ხიდიდან დავანგრიო. და ერჩის ზოგადად მაგ ტერიტორიას, იმიტომ რომ მაგას უნდოდა. ხო. თვითონ ჭირდება. არა, რიყეც უნდოდა. ხო. ანუ რიყე უნდოდა, კონკრეტული ინტერესები ქონდა, კაცო. ანუ რა ტყუილა ეგ ფიქრობდა რომ მე სახელმწიფო ინტერესისთვის კი არა, სტიქია რო იყო, ხო, გახსოვს, მაშინ 2012 წელს, ანუ ივლისში კახეთში მოვიდა დიდი სტიქია. და ხალხსოოთ რაგეფული და მეორე დღესო წაიღო. არა, ხო, და ესა მაშინ სკოლები დაგვენგრია და ხა მაშინ განათლების მინისტრი ვიყავი და რამდენიმე სკოლის რეაბილიტაცია გავაკეთეთ და მართლა საშინელება მოხდა კახეთში. როგორც კი გახდა პრემიერ-მინისტრი, პირველი განკარგულება იყო, რომ ხელი მოაწერა იმას. 80 მილიონი. რომ 80 მილიონი, რომ ჩემი 80 მილიონი უკან დამიბრუნეთო. გესმის შენ, ანუ რა ადამიანთან გვაქვს საქმე? მე კი მესმის და მე მეტი რა უთხარ, იცი ტელევიზიაზე ვთხოვე, რომ შავ კოსტუმში და ჰალსტუხში ამ კაცს მოაჩვენოთ მეთქი. იმიტომ რომ რამდენი ადამიანს აჩვენებთ ნორმალური იმაში, ხო ვიზუალიზაცია, ხო იცი, გონია რომ ნორმალური ადამიანია. არ არის ნორმალური ადამიანი. მაგისი ვიზუალიზაციისთვის ჩვენ გვჭირდება სხვა რამე, ანუ ჰალსტუხიანი, აი შავ კოსტუმში და ჰალსტუხი და იმით რომ მოძრაობს ეს ტიპი, ტოვებს ნორმალურ რაღაცა, გონია რომ პოლიტიკური შინაარსი, არანაირი ადამიანური შინაარსი არ აქვს. და შენ რაც მოყევი, ხა მოკლედ მინდა კიდე დავამატო აი ბაჩიაშვილის ამბავს და გადავიდეთ ფულების აკრეფაზე. პირველი რომ ბაჩიაშვილს თხოვს ფულს და ამის გამო აწამებს. ეს არის წამება, მით უმეტეს დირექტორი რო ეუბნება რომ შენ ახლა არ ახარ იმ პირობებში. მის სიცოცხლე არ არის საფრთხის ქვეშ არის ამ კაცის სიცოცხლე. მით უმეტეს განცხადების შემდეგ თქვენს რომ პატიმარმა სცემა ეხა ვიღაცამ და კაც ნაკერები დაადეს, კბილი ჩამოუღეს, ხო? ანუ ბიძინა ივანიშვილი მზად არის ფულის გამო მოკლას ბაჩიაშვილი. მეორე, ჩვენ სხვათა შორის მე დავიწყე ლაპარაკი რიჟვაძეზე რომ ეხა ეგრე არ არის რა. გავიდა ერთი კვირა, 10 დღე მაქსიმუმ და ამბობენ რომ რიჟვაძე თავს იკლავდა. მე მგონია რომ კლავდნენ მას. მაგრამ ნუ აი თავს იკლავდა მე რაღაცა მე კორუმპირებული არა ვარ რაღაცა ეს წერილი დააწენეს ჩაუდეს მეორე საკითხია. მესამე ვლაპარაკობდი რომ ღარიბაშვილთან დაკავშირებით ესე იგი ბიძინა დაასდევს ამას რომ პრობლემები აქვს დაიჭირეს მიქაუტაძე ღარიბაშვილის მე ერთი ჯიბე თქვენს რომ აი კორუმპირებულია ჩვენ ვლაპარაკობდით 6 წლის წინ რომ კორუმპირებული ეგ არა. შენ არ გახსოვს ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ სიძეზე რო განცხადება. აი ეგ მინდოდა რომ მომიყვე. აი ლილუაშვილს რო გავილი მე ეგ მომიყევი იმიტომ რომ შენ თავად ხარ შესწრებული მაგას ხო? თავის სიძეს რა გაუკეთა და
ფულის გამო რასაკეთებს? ლილუაშვილი მისი პირველი კაცი იყო და $100 მილიონ თხოვს. აგერ გომელაური უჩა გასა, მის დეიდაშვილი და უჩა დეიდაშვილი გაიქცა აქიდან საქართველოში არ ჩამოდის. აქ დავიწყეთ ლაპარაკი რომ იმას დევნიან და დაუწყეს დაბარება ბიზნესმენს. ოჰო, ეგ მართალი არ არის. აღმოჩნდა რომ ჩხაიძემს, ესე იგი მისივე კარის ბიზნესმენს შვილი დაუჭირეს. მე აიყვანეს და აპოზიორეს, ფოტო გადააღებინეს, წარმოგიდგინე. ფოტო გადააღებინეს, შვილი პატიმრა. მადლობა რომ შვილი ჩემი შვილი დაიჭირეს. პაპაშვილზე სხვათა შორის ფორმულაზე 4 დღის წინ თქვი ეგეთი რამე რომ დინარაძის კაბინეტთან ალოდინეს 40 წუთი მისაღებ შევთ განა დრო არ ქონდა მამუკას დაამცირა სპეციალურად პაპაშვილი და ამის შემდეგ მიიღო აქაც ფულს ხოვდნენ ეგეც თქვი 4 დღის წინ რომ რა დღეს ჩაგაგდესკო პრემიერებთან შედიოდი პირდაპირ და მამუკამ დინარაძის კარზე მისაღებში 40 წუთი გალოდინესკო და გუშინ აგერ შევიდა ფინანსური ხო იმაში ზარალასთან დაკავშირებით ესე იგი ყვებოდით რომ მის ბიზნესმენებს რაღაცა ზარალამ სხვათა შორის აქედან დიდი წილი ბიზნესი გაიტანა ბევრი უკვე პრობლემები რო აქვს მაგიტო მოუნდათ თავისი კარის ბიზნესმენი ნუ აგერ 60 რაღაცა იარაღი მუხა რო შეეტანა ხატია 2 წლის წინ იმას ზარალას აეროპორტში ყმას არ მოიგებდნენ ეხა ეჭვი მაქვს რომ არც ის იარაღი არ შეეტანა შექონდა მაგას მაგრამ ნუ თეთრი დროში აწია რომ თქვენი ჭირიმე ციხეში არ გამიშვათ ოღონდ და კაი ჩემი ბრალია რაღაცა იქ გარიგებაზე წავიდა ნუ სამწუხაროელობა ეგ არის მოკლედ რას ვხედავთ ეხა ჩვენ აი რა ფათხალაძემ კაციცემა სარდაფში ყოფილი მინისტრი და ხმა არა მოუღია და 5000-იანი გირაო შეუფარდეს მე იმის გარჩევა გახსოვს ხო მიწის ქვეშ გარჩევა და ვიდეო კადრები გავრცელდა და ჯერ კიდე 2017 წელს ანუ რამე კი არ შეიცვალა უბრალოდ ეხლა 2025 წელს აი ადრე თუ ყიფიანს აკაჩავებდნენ ვიღაცეებს აკაჩავებდნენ და სარდაფში და ამდენი მოიტანენ ეს ეხა ბიძინამ გაასმაგა და რასაც შენყვები რომ ეს ფული არის ჩემი მე მაგ პრობლემა 4 მილიარდი დავკარგე სანქცირებული ვარ ძმებო მაფიას პრობლემა აქვს ოღონდ დარჩენი ფული შენ ამდენი გაქვს მოიტანე 300 არა კიდე ერთ პრობლემაა ხავე მან ანუ ნახე რა პრობლემა დასავლეთიდან ტექნიკური დახმარება შეჩერდა ხო ანუ ბიუჯეტს პრობლემებია კი და ანუ რომანიც ამბობდა რაღაც და იქ მინდა თქვა აი სიძეზე მინდა რომ მოყვა რა ეს კატასტროფა იყო ანუ მოკეთ მისი აზროვნების სტილი ოჯახის წევრს რა გაუკეთა ანუ აზროვნების სტილი არის ისეთი რომ საერთოდ არაფერი არ აინტერესებს ფულის გარდა ქვეყანა აიყვანა ეხლა მძევლად ხო რა იმიტომ რომ ეხლა ჩვენ შეიძლება მართლა სექტემბერში ვიზა ლიბერალიზაცია წაგვართვან მართლა ოღონდ იმიტომ რომ რაღაცა ბიზნეს მძევლები ვართ და იმიტომ რომ თელი ანტიდასალური კამპანია და რუსეთში რაღაცნაირად ეს რუსეთთან მიახლოვება რომ აი პუტინი უფრო დაიცავს და პუტინს საკუთარი გაჭირვება აქვს ვერაფერს ვერ დაიცავს ანუ სამხრეთ კავკასიაში დიდი რაღაცეები ლაგდება ხო აი გრემმა უთხრა გუშინ იმას რომ თუ აიათოლოს დაურეკოს და 51 დღეს რა მოხდება თუ აინტერესებს პუტინს ու აიათოლოს კითხავს ძალიან მაგარი იყო ეს გრემი ძალიან ისეთია ანუ თან ავანგარდშია ეხა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მაგრამ ანუ ხო რა მოხდა რეალურად მოხდა ის რომ ივანიშვილს გაუჩნდა მე რატომ ახსოვს ეს კარგად რომ შემსწრევარ ივანიშვილს გაუჩნდა ეჭვი რომ ფულს პარავდნენ მშენებლობიდან რაღაც სახლის მშენებლობიდან ფულს პარავდა სიძე ხო ბიძაშვილის ქმარი თუ რაღაც მოკეთ ხო გვარი არ მახსოვს იმ კაცის ხო ხო და მოკლედ მაშინ მე მუშაობდი ადმინისტრაციის უფროსებში. აი რამდენი ფული უნდა მოეპარათ სახლის მშენებლობიდან, რა ვიცი. $15,000 შეიძლება, რა ვიცი. მე $15,000. ხო და მაშინ ადმინისტრაციის უფროსი ვიყავი მე მაშინ დაგასაკვთი სამინისტროს და მახსოვს წერილი და მოკლედ როგორც ხა იმ დიალოგს არ შევსწრები ვარ, მაგრამ მოკლედ უთხრა მერაბიშვილს რომ რაღაცა ფულს პარავენ. ხო და ეხა ყველას უთხრა და ნუ ეხა თუ პარავენ, რა ვიცი, განცხადება დაწერე. ხო, ანუ რა ვიცი, რავი, რას ნიშნავს ხა ფულს ოჯახის წევრს რო ფულს პარავე. ანუ ივანიშვილი რომელსაც 9 მილიარდი ქონდა მაშინ, ანუ ფულს პარავდა, რავი, $15,000. არ ვიცი, აზე არა ვარ. რუსნებთან რაღაცა მოიფარა. მოკლედ, რა გავიდა რამოდენიმე დღე და ალბათ ყველას ეგონა ეხა მე ეხა ოპერატიულ საქმიანობაში არ ვიყავი და ყველას ეგონა ალბათ რომ ეს ამბავი მორჩა და მე ჩემ მაგიდაზე აღმოჩნდა წერილი, სადაც იყო დაწერილი შავი თეთრზე, არსებობს ეს წერილი სადღაც იმაში social ქსელში მე დადიოდა ეს წერილები. რომ გთხოვთ მე ესა და ეს ვაცხადებ რომ შესაბამისმა ორგანოებმა დაიწყონ გამოძიება ამა და ამ რაღაცა ქურდობის ფაქტზე, რაღაცა მშენებლობიდან. გესმის რა ხდებოდა? ეგეთი ტიპია. ანუ წარმოიდგინე ეხა და რა ვიცი კალაძეს და რიჟვაძეს შეარჩენს და ლილუაშვილს. რა ვიცი ღარიბაშვილი ეხა ვენაში რო იყო, სუსიდას დევდა, იცი ეგ ამბავი, ალბათ გეცოდინება ეგ
ამბავი, ანუ არავის არ უშვებს პასპორტები ყველას წაართვა, არავის არ უშვებს და ესე რო დადის სუსი დაყვება ყველას, ხო? ანუ თავარი რა არის? ეხა ნახე, ანუ ამად გონიათ რომ ყობახიძის ძალაუფლების კონსოლიდაცია მოხდება. არაფერი კონსოლიდაცია ეს არ არის. კოცობა არის ძალიან ძიმეთ. იმიტომ რომ ერთის მხრივ რა ხდება სანქციები და ეს სანქციები ხო გაიზრდება ეხა ესე კი არ არის რომ მარტო ეხა ორბანი დაადებს მართლა და ერთხელ ბეტოსი მაგრამ იქნება სანქციები. უბრალოდ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ uvizო შევინარჩუნოთ. ეს არის ჩვენი ამოცანა ეხლა ძალიან სერიოზული და ხალხს გავაგებინებთ ხალხო uvizო ის კი არ არის რომ მართლა იმაში რა ქვია ბარსელონაში წახუდეთ და იშოპინგოთ ხო? ყველას ესმის. uvizო არის რომ შვილი გადარჩეს, uvizო არის რომ რა ვიცი ონკოპაციენტები გადარჩენ, uvizო არის ის რომ განათლება მიიღოს ხალხმა და რა ვიცი მილიონი სარჩო საბადებელი, რა ვიცი 3 თვე წავიდა იმუშავა, ჩამოვიდა 2 კაპიკი ჩამოიტანა. იტალიიდან ჩამოვედი და ჩემთან ერთად აი ერთ რიგში 2 ქალბატონი, წინ 3 ქალბატონი, 5 ქალბატონი იყო, რომელიც იტალიაში მუშაობდა და ესე მიდი მოდის და ინახავენ ოჯახს. იმ 5-ვე ქალბატონს, რომელიც კიდე აქ საქართველოში მინიმუმ 2 ოჯახს ინახავს, ხო, შვილს, ერთი შვილის ოჯახს, მეორე შვილს, იმათვის სერიოზული პრობლემა იქნება კი არა, წარმოიდგინე, ლუკმა პურს წაართმევს რა. ფაქტობრივად. ხო, ანუ უნდა ჩარჩესი თვალებში და აქ ვეღარ ჩამოვა. არა, ყველა წავა მერე, ხო, ემიგრაციის დონე გაიზრდება. მერე ისედაც ნახე uvizos რა არის და ის თემაც ამოვწუროთ, uvizо რა არის. uvizо რო დაგვიწესეს აქ იყოს შესაბამისი სტანდარტები, ხო? ანუ რაღაცა სტანდარტები არსებობს, რაც უნდა დააკმაყოფილოს სახელმწიფომ. ეს არის მაგალითად ადამიანის უფლებები, ეს არის კანონის უზენაესობა, ეს არის ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. ერთ-ერთი სტანდარტი. მე უკრაინაში მუშაობდი, მაშინ პოლიციის უფროსი ვიყავი და ჩვენ წინ მოგცეს უკრაინაზე და მე ვიყავი იმ სამუშაო ჯგუფში, რომელიც უკრაინაზე, ვიზოზე, თქვათ, მოლაპარაკებებს აწარმოებდა, ხო? ანუ მე ხო მახსოვს რა სტანდარტებს გვიწესებდნენ მაშინ და იგივე იყო საქართველოსეც. უბრალოდ საქართველოს უფრო ადრე აიღო. და ეს uvizо არის ძალიან სერიოზული მონაპოვარი, რაც ჩვენ დავიწყეთ 2007-8 წლიდან ამაზე მუშაობა და ასოცირების შეთანხმებაზე მათ შორის. ანუ აქ არის რომ თან მაგრამ ყველას ავიწყდება რომ მარტო ის კი არ არის რომ ადამიანის უფლებები, ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. ამათ გააკეთეს რა, რომ საქართველოს გახდა პრაქტიკულად ტრაფიკი და გამტარებელი, ანუ წარმოიდგინე ის კი არა რომ რაღაცა ახალი ტექნოლოგიების ჰაბი გახდა ის რომ ორგანიზებული დანაშაული, თქვათ და დანაშაულებრივი ბანდები აქედან მიდიან და პრობლემებს უქმნიან, ხო? ერთი ნარკოტიკების მიმართულებით ჰაბიო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა დაწერა კატასტროფა ხდება, მეორე ესე იგი ტრანსნაციონალური დანაშაულის მექა გახდა საქართველოს და ხო, რაზეც საუბრობ ორგანიზებული დანაშაულს კი არა, ებრძვიან პირიქით კაცო, ეს საქართველოს გახდა რაღაცნაირად მათთვის კურორტი ორგანიზებული დანაშაულისთვის, ადამიანების კვლელობებს. ეხა უკაცრავად, მაგრამ ჯანგველაძის დაგეგმილი კვლელობა რა, ორგანიზებული დანაშაული არ არის. ახო წარმოიდგინე, რამხელა სახელმწიფო მანქანა იყო ჩართული, მისი ჩამოსვლით, გადაადგილებით, ეხა ვინმეს გონია, რომ ეს კილერმა ეხა თავისით გაიგო, ვიროდის მოფრინავდა, ვისად მიდიოდა, როგორ მიდიოდა? არა, ნახე, ანუ მთელი ეს მენტალური კრიმინალური სუბკულტურა, რაც არის, რაც მე ძალიან მძულს და ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ 2012 წლამდე, რომ ეს მენტალური სუბკულტურა რაღაცნაირად მინიმალურ დონეზე დასულიყო. ეს წამოწიეს წინ და წამოწიეს როგორ, რომ შენ ორგანიზებული დანაშაულს იყენებ იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნო, ხო? არჩევნებში ვიღაცა, ანუ დაწყებული პატარა ეს რაღაცა და მე ანუ რა გააკეთეს, იცი, ფსიქოტროპიულ საშუალებებსაც კი იმისთვის იყენებდნენ, რომ არჩევნები მოერგოთ, ხო? აი ამაზე დიდი ანუ მოსახლეობის შეურაცხყოფა რა შეგიძლია რა, აი რა უნდა მოიფიქრო და რა უნდა გააკეთო. ანუ პრაქტიკულად ესეც მოსყიდვის რაღაცა ის გააკეთეს. და რუსებისთვის ხო მნიშვნელოვანია ხატია, შენ ჩემზე კარგად გესმის, რომ ჩვენნაირი პატარა ქვეყანაში მკვლელი ნარკოტიკების დაყრა, ფსიქოტროპულების დაყრა, ორგანიზებული დანაშაული და ახალგაზრდების დეგრადირება, ხო? ახალგაზრდების მაქსიმალური წახალისება, რომ შეჯდნენ ეკონომიკური სიდუხჭირე, სოციალური პრობლემები, ვიღაცას კაფეში ვერ პატიჟებს, სამსახური არ აქვს, მარტივი გამოსავალია ნარკოტიკები ეყაროს, როცა ადამიანი არის ნარკოტამოკიდებული. გითხრა, რომ კანონიერი ქურდები და ორგანიზებული დანაშაული
არის რუსული ჰიბრიდული ომის ნაწილი. კი ბატონო. ინფილტრაცია ორგანიზებული დანაშაულის სახელმწიფო საქმეებში არის პირდაპირ რუსული ჰიბრიდული, თქვათ, ომის ნაწილი. ჩვენ უკრაინაში ამას ვებრძოდით, ანუ და გახსოვს ის, რა ვიცი, არაერთხელ დამიწერია კიდევაც, რა ვიცი, ოდესაში კანონიერი ქურდი გერლიანი დავიჭირეთ და დავწერეთ. მე აქ დაურეკე შინაგან საქმეთა სამინისტროს ატაშეც გავაფრთხილეთ მაშინ, რომ მოდის კანონიერი ქურდი და დააკავეთ, იმიტომ რომ საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს ის რეკოს კანონი ქონდა ჩვენ მიღებული, რომ ეს კანონიერი, ანუ თუ კანონიერი ქურდია უკვე აღიარებულად და მას ამაზე გაცხადება აქვს გაკეთებული, როგორც ხდება ხოლმე, ხო? მაშინ იგი უკვე ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის ნაწილი ხდება და დაკავება აუცილებელი იყო რა. დაკავება გამოატარეს გლიჯინით ეს გერლიანი იმიდან აეროპორტიდან, ხო და რო გამოატარეს ჩვენი სპეცოპერაცია ჩავატარეთ ოდესაში და აქ არ დააკავეს, გაატარეს. მე სადღაც წავიდე, სასამართლო ჩაუნიშნეს. იმ სასამართლოზე თქვა რომ ხატვარი ვარო, ამა თვითონ არაფერი. მაშინ უკვე გასაგები იყო. ანუ კრიმინალური სუბკულტურის აყვავება ნიშნავს რას, რომ კი, კორუფცია, კლეპტოკრატია, რუსების პირდაპირი გავლენაა, იმიტომ რომ კრიმინალური სამყარო არის რუსული სამყარო თავისთავად. სტალინის მოგონილია ეს კანონიერი ქურდების ციხეების სამართავად. მთელი ეს კანონიერი ქურდების, მთელი ეს, რა ვიცი მე, რაღაც სტრუქტურა და ივანიშვილი ამას იყენებს, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს. აბა რაში ჭირდება იმას სასამართლო ნორმალური? ანუ გებუაძემ, რომელსაც ლოყა ეწובה დღემდე, ლოყა ეწובה ზიამაღლობელი სილისგან, როგორ შეიძლება რომ კანონიერ ქურდს წინააღმდეგობა გაუწიოს? აი უბრალოდ მითხარი. წარმოგიდგენია ფაქტურად გებუაძისნაირი პოლიციელის, რომ კანონიერ ქურდს თელ ორგანიზებულ დანაშაულს დაეჯახოს. აი ესე წარმოგიდგენია, ანუ დადის და ლოყა ეწובה, იმიტომ რომ ზიამაღლობელმა სილა გააწნა, ხო? ანუ პრაქტიკულად ეს არის ხალხი, რომლისთვისაც ქვეყანა არის იცი როგორი რაღაც, აი რაღაცა გაბლარული მცნება, სახელმწიფოებრიობის ცნება არ აქვთ. მზად არიან ივანიშვილის გადმოგდებული რაღაცა, ესე ვთქვათ, ფულის გამო, ყველაფერი გააკეთო და ეხლა უვიზოს გვართმევენ, იმიტომ რომ ივანიშვილმა ესე მოინდომა. და ეს არის ხალხი, რომელსაც საერთოდ სინდისი არ აქვს, ანუ მორალი არ აქვს და გვწენიან რუსეთში. ეხლა იმ გურიაზე რომ მოგწერე, ანუ შენ უბრალოდ გურიასთან ეხლა მართლა ისა გაქვს კავშირები. ანუ ხალხო, აი ფაქტის გამოძიება იყო. ორი გერეუს აგენტი, რომელიც დაფინანსებას იღებს რაღაცა ფონდიდან, მედვედევის დაარსებული ფონდიდან, რომელიც ფულს იხდიდა ხანგოშვილის კვლელის ადვოკატს, ანუ ჩვენ ზელიმხან გახსოვს ხო? ზელიმხან ხანგოშვილი, ვინც მოკლა მაშინ გერმანიაში იმ კვლელს მე პუტინმა რო დიდი ამბით წაიყვანა და ზარზე იმით რა აეროპორტში რო დავხდა. იმის ადვოკატს ეს ფონდი უხდიდა ფულს. აი ეს რაღაცა დამავიწყა ამ ფონდის სახელი. ეს ორი ტიპი, ერთი ტრანსგენდერი და ერთი ქალი და ამბობენ რომ დები ვართო და ამ დროს არაფერი დები არ არიან. ეს ორი ადამიანი აქ არის დაფუძნდა გურიაში, რა მოატყუა გურულები, იღებენ ფულს ამ ფონდიდან რუსები. აწვდიან რა ინფორმაციას კაცმა არ იცის, ეხლა მართლა კოსმოდრომს კი არ ააშენებენ, თუმცა კაცმა არ იცის რას იზამენ, ხო, იმიტომ ვიღაცები ჰელიკოპტერო მოიცა, ეხლა კოსმოსში გაფრინდებიან. კაცო, კოსმოდრომზე კი არ არის ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, ძალიან კაი გამოძიება იყო, რომ ეს ხალხი ინფილტრირებულია საქართველოში. კაცო, ინფრასტრუქტურა მოაწყვეს კონკრეტულ ინფორმაციებზე ხელი მიუწვდებათ, ადგილიდან ფოტოებს აგზავნიან სამხედრო ობიექტებთან დაკავშირებით, სად რა ხდება, რას ამზადებენ იქ, კიდე და მაგალითად დივერსიისთვის რა შეიძლება გამოიყენონ ხვალ ზეგ ქვეყნის შიგნით არავინ არ იცის. უკაცრავად, მაგრამ ხალხი ჩვენი უშიშროება რომ მუშაობს იმაზე რომ შენ გამოგეკიდონ და ვიღაცას მამაოს უსმინონ და ასე შემდეგ, ეგ ხალხი მუშაობს. მუშაობენ ყველა ქვეყანა, მით უმეტეს იმ ქვეყანაში, სადაც ძალიან დიდი ინტერესი აქვს. დაფუძნენ ტიპები, ფული აქვთ. პრობლემა არ აქვს შემოსulis ამ ფულის გასulis, რა შეიძლება კიდე იყიდონ, რა იქ შენობებიც ვნახე, ხო, სადაც ეს ხალხი რაღაცა გარკვეული შენობები იყიდეს, რაღაცებს აკეთებენ. ხო, ჩვენ რა ვიცით რომ რას აკეთებენ დივერსიული ჯგუფები. აი რო აღიქვას ახლა დივერსიული ჯგუფები რო არ ყოფილიყვნენ იმაში, რა ქვია, რუსეთში, ხო, იმას კი ვერ გაუკეთებდნენ რუსებს, რაც გაუკეთეს, მაგრამ აქ ჩვენ გვიკეთებენ, აქით რუსები.
ხო, აქ ეხლა დივერსიული ჯგუფია ეს ანუ როგორ ფაქტობრივად. მოქმედებდნენ რუსები 2014 წელს, აი მაგალითად უკრაინას კიდე თქვათ უკრაინაზე ვეტყვი. მაგალითად როგორი იყო, ხო? ანუ ალგორითმი, როგორია მოქმედების. გახსოვს ყირიმის ანექსია, მოკლედ 2008 წელს იყო ჩვენთან შემოვარდნენ, 2014 წელს ყირიმის ანექსია მოახდინეს და მაშინ ახლა მიშას უყვიროდა ყველგან და ყველა უყვიროდით, რომ თუ რაღაცას პასუხს არ გასცემთ ამ კაცს, წავა მერე უკრაინაში. ესე მოხდა. 2014 წელს ყირიმის ანექსია მოხდა, შემდეგ დაიწყო ლუგანსკში, დონეცკში. გახსოვს, ანუ შევარდნენ დერგეს ჯგუფები შევარდნენ, ანუ დერგეს ეს არის ჯგუფები, დივერსიული ჯგუფები და ესე რაღაც სადღაც ჩადგავს რაღაცას. იქ რაღაცა ოფის დაარსებს. რაღაცა ისა, რავი, სამგზავრო ტურისტულ ფირმას დაარსებს. რაღაცა და ხო დერგია, ჩვეულებრივი გერეუს ეს არის, გერეუს აგენტია, ხო? მე ეს წვანე კაცუნები რო იყვნენ, გადაიცვეს უცებ სპეცფაზმელების ფორმა და დაიწყო ლუგანსკი, დონეცკში რაც მოხდა. მე პუტინი რო ამბობდა, რომ მან ჩვენი ინტერესი არ არისო, ხო? ანუ მე ეხაც 2022 წელს, ხო? ანუ ეს რაღაცა დივერსიული ჯგუფები ყავდა შეგზავნელი კაცო, ესე ხდება. უბრალოდ ეხლა სხვათა შორის, აი მართლა ომიდან ამდენი წლის შემდეგ პრაქტიკულად სრულად გაიწმინდა და გაიფილტრა რუსული, ხო, უკრაინული სპეცსამსახურები და მართლა რამხელა თვითონ დივერსიულ, ასე ვთქვათ, აი ეს რომ მოაწყეს, რომ დაბომბეს აეროდრომები, მართლა აი მაშინ რომ დრონები რო იყვნენ, მაშინ რა ქვია ავტობუსში რაღაცა ტრაილერებში რამხელა ოპერაცია ჩაატარეს და 100 დღე არავინ არ იცოდა და ვერავინ ვერ გაიგო. ანუ მე რისი თქვა მინდა. აქ მართლა იმაზე კი არ არის რომ თქვათ რაღაცა ლანჩხუთიდან შეიძლება კოსმოსში გაფრინდე. არა, ხალხო, აქ არის საუბარი იმაზე რომ კოცებს ფეხებზე კიდიათ ყველაფერი და ვიღაცა ორი, არ ვიცი, გერეუშნიკი დაბოდიალობს გურიაში, კაცმა არ იცის რას აკეთებენ და რას თხრიან და რას არ თხრიან და რა ინფორმაციას და რამდენია ესეთი თელ ბათუმში აჭარაში რამდენი. გახსოვს რომ ქონდა კაცო კლევა 30000-მდე სხვადასხვა ბიზნეს ობიექტი დააფუძნეს აქ ინდიმეწარმედან დაწყებული გაგრძელებული შეპესეთი, ასეულობით შეპესე და 30000-მდე ინდიმეწარმე აღწერა რომ გააკეთეს იმისი რა ქვია მოსახლეობის აღწერა გააკეთეს და უცებ აღმოჩნდა რომ 300000 უცხოელი მოიყვანეს, აი თქო 270,000-დან 400,000-მდე ადამიანი დაფუძნდა არა საქართველოს მოქალაქე საქართველოში. და ვინ არიან ესენი? ესენი არიან უმრავლესობა რუსია. ხო, ანუ წარმოიდგინე ხა ჩვენ ხა მე როგორ რაღაცა რუსოფობია რო იყო და მე მაქვს ეს ფობია, იმიტომ რომ ესე იყენებს პუტინი. პუტინი ესე აკეთებს, ხო? ანუ ეს ფობია როგორ არ უნდა გქონდეს ჩემი ქვეყანა ოკუპირებული. და მე მინდა ჩემი მოქალაქეები დავიცვა იქ და ვიცავ იქ ჩემი მოქალაქეები და ვიწყებ ოპერაციას. ჩემი ქვეყანა, ანუ ჩემი ქვეყანაა და ოკუპირებული აქვს ჩემი ქვეყანა და არ ვიცი მე რა ოკუპირებული, რა ვიცი 2008 წლის ომს იძიებს წულუკიანი აგერ და ეს აბრალებს ქართულ გენერლებს და სააკაშვილს. ერთი მინდა აი სააკაშვილთან დაკავშირებით, სხვათა შორის და იქ ევროკავშირზე რაც თქვი, მინდა რომ კაფეო თქვათ, აი მე პოდკასტში მინდა ეს და მე შენგანაც მაინტერესებს რა, რომ აი რატომღაც სამწუხარო რეალობაა, რომ ჩვენთან პოლიტიკურ ჯგუფებში როგორ არის, ხა მე რომ მაგალითად წავიკითხო ევროკავშირის რეზოლუციაში, რომელიმე სხვა პარტიაზე, რომ აი ამ პარტიამ საქართველოს რაღაცა კარგი გაუკეთა, მე ამას არ დავმალო, მართლა ეს არ არის რაღაცა ვიწრო პარტიული ინტერესი. ევროკავშირის უახლოეს აგერ რამდენიმე დღის რომ იყო, რა ქვია, რეზოლუციაში შავი თეთრზე წერია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დამსახურებების შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ სხვათა შორის ბევრი გვაქვს ისა ხატი ამას სასაუბრო, იმიტომ რომ წინა ხელისუფლებაზე იმხელა რუსული ასე ვთქვათ პროპაგანდა მუშაობს ნეგატიურად და ამ დროს ევროკავშირმა დაწერა რომ ნაციონალური მოძრაობა იყო ის პარტია და ის ხელისუფლება რომელმაც გზა გაუხსნა ევროკავშირისკენ, რომელმა ხელისუფლებამაც ბევრი იმუშავა, ასევე შავი თეთრზე იქ წერია, ხო, მიხეილ სააკაშვილის შესახებ, მისი გათავისუფლების შესახებ. ოღონდ ვიღაცები მაგალითად სალომე ზურაბიშვილი რიგ შემთხვევაში გაუყურებს ხოლმე ამას და არ იტყვის. ცუდია რომ ამას არ ლაპარაკობენ და მეორე ესე იგი შენ რასაც ამბობ რომ სავიზო რეჟიმი შეიძლება ასე ვთქვათ უვიზო რეჟიმი შეიძლება გაუქმდეს. აი ძალიან მარტივად მინდა ახსნა რა. რატო უნდა გაგვიუქმო კაცო უვიზო ვიღაცებს აქვთ ხოლმე აი ხო რას გვერდშია კაცო ჩვენ. ძალიან მარტივია ოჯახში შენთან რომ მოდის ადამიანი ხო? შენ ოჯახში და შენ ეუბნები რომ იცით რა ნუ შემოხვალ ტალახიანი. არ მინდა რომ ტალახიანი მოხვიდე რა და ტალახი რას ნიშნავს? დემოკრატია არა გაქვს, ადამიანებს ცემ აწამებ, არჩევნები გაუქმებული გაქვს, ოპოზიციას დევნი, ეგ არის ტალახი და ევროკავშირი გეუბნება რომ ღია ძმო, ჩემი კარი ოღონდ აი ნახე მან გაიწმინდე ეგ და ისე შემოდი. შენ არა ტალახიანი შეხვედი. კაი დაჯექი ტალახიანი ხა არ გაგაგდო. არა არ უნდათ ევროკავშირში ბიზნესი. არა, ეს ბიზნესი ხალხზე მინდა რა, ხალხმა რო აღიქოს. ბიჭო, არ უნდა ტალახიანი, არ უნდა ხარ იმ ოჯახში რა.
ჯერ გიშვებს ტალახიანი დაბოდიალებ და შინაურად გიყურებს და კაი ხო იცი მე ოჯახში იმის არ იყოს რა კაი ჩვენიანია და კაი კი შემოვიდა ტალახიანი მაგრამ გაიწმენს და ევროკავშირი ესე არ არის დღეს ხვალ ზეგ რო გეუბნება რომ ბიჭო გაიწმინდე ბიჭო არ გინდა შენ გახვედი კიდე უფრო გატალახიან და ეხა მურიანი ჩემოდიხარ სახეზე და არ უნდიხარ ეს მურიანი. არა, ისტორიულ არჩევანს გვართმევს, ხაბე. ანუ ნახე, მიშა არის მოკეთ, მე ვარ ბევრი რამის მომსწრე, კი იცი, ხო? ანუ ეს უშუალოდ მონაწილე ხარ არა, ჩემთვის მაგალითად 2003 წელს ვარდების რევოლუციის შემდეგ მე მოვედი ჩვეულებრივი ადამიანი სახელმწიფო სტრუქტურებში მე არც პატრონი მყავდა, არც ვიღაცა გავლენიანი არავინ არ მყავდა, უბრალოდ რაღაც ამერიკულ პროექტში ვიყავი და რაღაცა ბევრი ესე გადავედით მაშინ სახელმწიფო სტრუქტურებში, ხო? და მაშინ სახელმწიფოებრივი აზროვნება ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ხა მე როგორ თქვა რომ არ იყო ადამიანის უფლებების დარღვევა, იყო რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამაზე ბევრი ნაფიქრი გვაქვს ჩვენ და რა ვიცი ხა მიშას თვითონ უთქვავს არაერთხელ, მაგრამ ეს იყო ქვეყანა რომელიც და ეს იყო ხელისუფლება და მე ძალიან ვამაყობ. იცი რითი რომ მე მთელი ცხოვრება პრაქტიკულად რუსებს ვებრძოდით. ჩვენი მთელი ესე ვთქვათ ხელისუფლება, ხო? 2004-დან 2012-მდე იყო მართლაც სახელმწიფოს მშენებლობა. ჩვენ ვებრძოდით რუსებს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. 2003 წელს იყო ვარდების რევოლუცია და ეხლა არის კონტრრევოლუცია და მე შემიძლია გითხრა 2012 წელსაც კონტრრევოლუცია იყო. რუსების კი. კი და სხვათა შორის ძალიან დიდი უსამართლობა რომ არ თქვათ რომ თუ რაიმე სახის ევროპული თქვათ მომავალზე იყო ლაპარაკი და თქვათ აღმოსავლეთ ევროპის გაფართოებაზე ეს იყო პირდაპირ ჩვენი და სააკაშვილის კონკრეტული ინიციატივა. ანუ აღმოსავლეთ პარტნიორობა იყო კარლ ბილდის ინიციატივა, თქვათ მიხეილ სააკაშვილის, მაშინ ჩართული იყო ამაში პოლონეთი, შვედეთი, ბალტიისპირეთის ქვეყნები და ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ ჩვენ პატარა ქვეყანა, პატარა სახელმწიფო, რომელსაც დაგვხვდა წარმოუდგენელი მემკვიდრეობა, ხო, 2003 წლამდე, ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ ეს ქვეყანა სამხრეთ კავკასიის პარადიგმიდან გამოსულიყო, რაც არის რუსული პარადიგმა და გასულიყო აღმოსავლეთ ევროპის პარადიგმაში. ესეც გავაკეთეთ. და რა თქმა უნდა, ხა რეზოლუციაში რა წერია, შავი თეთრზე ძალიან კონკრეტულად, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს, რომელიც იყო მაშინ ხელისუფლებაში, დაიწყო ძალიან დიდი გარღვევა ევროატლანტიკური სტრუქტურებში. ჩვენი ოცნება იყო, რომ ევროკავშირში მოვხვედრილი ყავით და ნატოში მოვხვედრილი ყავით. ჩვენი იდეა, მართლა იდეა იყო. მე დღემდე ვფიქრობ, რომ თუ რაიმესთვის ღირდა ბრძოლა, არ ვიცი და ღირს ბრძოლა ჩემი, შენი და ყველასი, ეს არის რომ წავლენ, ბიძინები წავლენ, ყველა წავა, ეს არ მაქვს მე ის რაღაცა თქვა, რომ რაღაც მართლა მონოლითურია, მაგრამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ საქართველოს მოხდეს ევროკავშირში და ნატოში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, ჩვენ ვართ ევროპის ისტორიულად იდენტობა გვაქვს ევროპული და ამის ნაწილი. და რატო ყავს სააკაშვილი ციხეში? რა ვიცი მე, იმიტომ რომ რეალურად მისი ანტიპოდი იყო სახელმწიფოებრივი აზროვნებაში. ისე რამაგერამე გააძრეს, ხო, რომ ყაველაშვილმა თქვა, რომ ვინც არჩევნებში მიიღებდა მონაწილეობასო, პოლიტპარტი მომწერონ და შევიწყალებ ყველას და მე კითხეს პაპუაშვილს, როგორ მიშას ეგეთ. არა, უკაცო მიშას როგორ ეკუთვნისო. ანუ არ ეხებაო რა, ანუ სხვას ყველას იძახის, ხო, ეგეც ხო ის არის რა. ვისაც უნდა არჩევნებში მონაწილეობა ისო გამოვიდესო გარეთ მე ყველა შევიწყალებო, ოღონდ მიშას არ ეხებაო. არა, თავისთავად ჯერ კიდევ ეხა ბევრი ვერაცნობიერებდა მაშინ, როდესაც სააკაშვილი დაიჭირეს. ბევრი არ გვიჯერებდა 2012 წელს. ეხა მე ამ ადამიანებთან რა თქმა უნდა არ მაქვს, ეხა პირიქით რაც მეტი ადამიანი შემოგვიერთდება ძალიან კარგი, მაგრამ 2012 წელს ბევრი დაგვრცინოდა რა რუსები, იგონებენ ეხა და რაღაც რუსები და ეხა კი, იქ ბევრი იყო ისეთი ადამიანი, ვინც მისცა ხმა, იმიტომ რომ რაღაცის შეცვლა უნდა და შეიძლება, მაგრამ არსობრივად მე ჩვენ თავს ვაბრალებ პირველ რიგში, რომ ვერ გავთვალეთ რისკები, ვინ იყო ბიძინა ივანიშვილი. და მერე თქვათ სააკაშვილი რო დაიჭირეს, წარმოიდგინე უკაცრავად ხა ციხეში რაც ხდებოდა და როგორც ათრიეს პრეზიდენტი, ხო გახსოვს ეს არაჰუმანური მოპყრობა, ხო? ანუ ეს ხო არ იყო რაღაცა შემთხვევითი, ხო ქვეყნის სირცხვილი არ იყო სააკაშვილის და თუ ამასთან გამივა, ხა რატო არ უცენ ბაჩიაშვილს პირობითად ვიძახი და რატო არ ვაწამებ იქ? ამიტომ პრეზიდენტს ვაწამებ და გამივიდა. ამიტომ მე თვლი რომ ჩვენ
რავი, რაც არ უნდა უსიამოვნებები ყოფილიყო, რაღაცა შეიძლება თქვათ ერთმანეთს არ დავეთანხმოთ, ვიღაცას არ დავეთანხმოთ, კითხვა ქონდა და კითხვა არა, არა, კონკრეტულად ვამბობ ახლა, ბევრი რაღაცა სწორი ხარ, მე კაცო, რაღაცას მაგალითად. არ ვეთანხმები და შენც არ ეთანხმები და მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი, თქვათ, სიამაყის გრძნობა, რასაც მოაქვს ყოველთვის, ეს არის ის, რომ მე 2004 წლიდან ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად, ნიშა არის, აი, ყველასთან ერთად ვებრძოდით რუსებს. კი, ანუ ეს არის ჩემი ამოსავალი წერტილი, ჩემი მთელი ცხოვრების მანძილზე უკრაინა იქნებოდა საქართველოს მოლდოვაშიც კი ვიყავი ეს იყო რუსების წინააღმდეგ ბრძოლა და ჩვენ ამ ბრძოლას მივიყვეთ ბოლომდე აუცილებლად ერთი რამე უნდა კითხო აგერ ბოლოში გავედით მაგრამ არ შემიძლია რომ არ კითხო ძალიან სერიოზული ესე იგი გეოპოლიტიკური გადაადგილებები ხდება ჩვენს რეგიონში და ნახიჩევანის გზასთან დაკავშირებით მინდა რომ კითხო იმიტომ რომ ძალიან აქტიური გახდა ამ ბოლო დროს და მოდი ახლა რასაც უყურებ თქვა რომ აბსოლუტურად პრაგმატულად უყურებენ სომხებიც აზერბაიჯანელებიც რასაც ხედავ, იქ არიან ამერიკელები ჩართული, მართალია რუსებს უნდა რომ მოდიო რაღაცა პირობითად მაგზას აი ჩვენ ავიღებთ, იქ ორივე მხარემ თქვა რომ აზერბაიჯანოს სომხეთმა რომ უკაცრავად რუსები ვერა, თქვენ ვერ იქნებით აქ. არის ამერიკულ კომპანიაზე ამწოს ლაპარაკი რომ იმ გზას გულისხმობ აზერბაიჯანს. ამერიკელები კი, რომ ამერიკელებმა მართონ. მართონ ეს ისა, ესე იგი რუკაზე როგორ არის, ხო? ესე იგი აზერბაიჯანის ერთი ტერიტორიიდან აზერბაიჯანის მეორე რომელიც მე თურქეთს უკავშირდება, შუაში არის სომხეთი. იქ ასე ვთქვათ არის რაღაცა კონკრეტული დავები, რაღაცა კონსტიტუციაში სხვა უწერია იმას სომხეთის ტერიტორიებთან დაკავშირებით და ამ შემდეგ, მაგრამ პრაგმატიზმიდან გამომდინარე ორივე მხარე მისულია იმამდე რომ ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს, ამაზე ლაპარაკი დაიწყო, დარწმუნებული ვარ ეხლა რასაც უყურებ, ეს შეთანხმება იქნება. ალბათ რუსებს სულ ქონდა იმედი რომ აზერბაიჯანის სომხეთი ვერ მოგვარდება ერთმანეთთან, ისინი ხელს ვერ ჩამოართმევენ ომის პარალელურად პირობითად არა, უდიდესი ძვრებია, 10 წელი ეგენივე და პირიქით პრაგმატულად უყურებ ძალიან. კიდევ სომხები განსაკუთრებით პრაგმატიზმით გამოიჩნენ, მაგრამ მეორე რამე ხდება ჩვენთვის ეხლა ამასაც ორი მხარე აქვს და მინდა რომ შენი პოზიცია მითხრა ამაზე რას ფიქრობ რა. ერთი რომ ეს გზა არის ალტერნატივა ჩვენი ეხლა ჩემ პოდკასტსაც ქვია ხაბეს პოდკასტი აბრეშუმის გზა, ხო? ანუ ეს გზა ჩვენი რაც არის პირობითად შუა დერეფნისისა, ხო? ამის ალტერნატივა იქნება გარკვეულწილად. რაზეც ხოცები ამბობენ ჩვენ შევქმენით სტაბილური შუა დერეფანი და მაგათი შექმნილი. არა, კარგავენ კი არა, უბედურება კაცო თვათ რუსეთს გადააბარე. ეს იქნება აბსოლუტური, ხო, ნუ ეს იქნება ალტერნატივა ჩვენი. ამიტომაც ჩვენ ხედავთ რომ სომხების მხარეს ევროკავშირმა თქვა რომ 100 ახლოს არასდროს არ ყოფილან, უვიზოზე ლაპარაკობენ, ხვალზე დარწმუნებული ვარ რომ ევროკავშირის ჩვენ ძალიან არ მინდა რომ ჩვენ შეგვასწრონ, მაგრამ რაღაც ასე უყურებ უკვე ამერიკელებმა ჩვენთან თქვეს რომ საქართველოს აღარ არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ბიზნეს პირობებში, სტრატეგიული პარტნიორობა გააფორმეს სომხებთან, ამიტომ ამ რეგიონში საფრანგეთი აქცევს ძალიან დიდ ყურადღებას და მათთვის მნიშვნელოვანი გახდა სომხეთი, იმიტომ რომ ეს გახდა აქტუალური ეს ნახიჩევანის გზა, იმიტომ რომ აქ თავი ვერ მოყოლა, შემოგვხედა გვიყურებენ ესენი კაცო გიჟები არიან, შეუძლიათ რომ გახდნენ ევროკავშირის კუნძული მართლა ჩვენი ქვეყანა რაღაცა ეკონომიკური ჰაბი, შუა დერეფანი რა და ამ დროს აქ აბსოლუტური ანტიეროვნული ხელისუფლება, რომელიც რუსეთისკენ გარბის, ეხლა სხვა ქვეყნებს თავისი ინტერესი აქვს და მუდმივად შენ არ დაგელოდებიან რა. ამიტომ ხედავენ ალბათ რომ ეხლა მოდი აქ როდის რა იქნება, არ ვიცით, აი ამ გზას ეს ეხლა ჩვენთვის ყველასთვის არის ძალიან ტრაგიკული ერთის მხრივ. საბოლოოდ რუსეთში. ერთის მხრივ. ხო, ნუ ერთის მხრივ ნიშნავს, მაგრამ მეორეს მხრივ ესეთი მეორე ალტერნატივის გაჩენა ჩვენს რეგიონში, ეროვნული ხელისუფლების პირობებში. ეს შეიძლება დამატებით შესაძლებლობად გამოგვეყენებინა რა. ჩვენ უდიდესი შესაძლებლობა გვაქვს. აი ეხლა მითხარი ამაზე შენი პოზიცია. ანუ პირველი რაც არის ყველაზე უფრო დიდი უბედურება და ჩვენ ძალიან ბევრი ამაზე უბრალოდ იმდენი რამე ხდება რომ ყველაფერს ყურადღებას ვერ კონცენტრირდები რა იმიტომ რომ ხო იცი როგორ არის პროპაგანდა და რუსული პროპაგანდა რომ ტყვიამფრქვევით დიქტატურა ტყვიამფრქვევით გიშვებს ახალ ამბებს უბედურ ამბებს და ვერ ეწევი და კონცენტრირებას ვერ აკეთებ და ცოტა გებრარება ყველაფერი და ფოკუსს ვეღარ ასწორებ რა ანუ ესეთი ჩვეულებრივი ამბავია მაგათ უშევნიათ ერთ სულ ამბავს იყოს 10 სუდი ამბავი ამიტომ ეხა ნახე როგორ არის ჩვენ საქართველოს დაკარგა ყველაზე უფრო დიდი სტრატეგიული პარტნიორი ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები. ანუ ტრამპთან დალაგება არასდროს არ უნდა ბიძინა ივანიშვილი. თორე აგერ გამოვიდა დანიგანი და თქვა რომ მიწერა ტრამპს წერილი, არ ვიცი, შეიძლება ნორმალური იყო, შეიძლება ნორმალური იყო, არ ვიცი, მართლა არ მესმის. მიწერა კაც წერილი ტრამპს, რომელსაც პუტინი ვერ უბედავს ვერაფერს. და უთხრა რომ ეს წერილი იყო შეურაცხყოფელი და მე დარწმუნებული ვარ ამ წერილს შეუნება რომ შენ მეორე ფრონტის გახსნა გინდოდა 600 მილიონი დამიბრუნე, გახსოვს იმ 600 შვეიცარიის ბანკი რო
გაკოტრდა და ამერიკელებს ოპოზიციას და ამერიკელებს რო აბრალებდა და ევროკავშირს. და აი ეს წერილი მიწერა და იმდენად საშინელება იყო, რომ გამოვიდა ელჩი და ძალიან დიპლომატიურად, მაგრამ თქვა, რომ შეურაცხყოფელი წერილი იყო და არასერიოზული წერილი იყო. სიგიჟე აბსოლუტურად. ანუ რასაც კობახიძე გამოდის და ლაპარაკობს შენზე რო თქვა, რომ ეს ჩვენი კორუმპირებული გუნდის ლილუაშვილს და ღარიბაშვილს იმიდან ფინანსდება მელაძე და ხაბეიშვილი. ანუ დაადასტურა, რომ გუნდში კორუფციაა და თან მერე რაღაც ახალი სიგიჟე გაიმეორა. ანუ ჩვენ კარგად არა, სხვათა შორის მოდი მე ღარიბაშვილს და ლილუაშვილს ვეუბნებ, თუ გინდა ჩვენთან კონტაქტი, უფასოდ მოგემსახურებით, არ არის პრობლემა. ახლა ინფორმაციები მოგვეც. თუმცა გამოდის ინფორმაციები და ბევრთან. მაგრამ ნახეთ, ხო და ნახე როგორ არის, ანუ ეს ადამიანი დაგვაკარგინა ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი აქტი არის ზუსტად რაც იქნება შემდეგი საფეხური, ანუ სანქციები და ძალიან მძიმე ფინანსური სანქციები ივანიშვილზე და ჩვენი იდეა არის კი გახსოვს და იცი ეს რომ მაგნიტსკის სიაში მოხდეს ივანიშვილი და მეორე გვაკარგინებს ისტორიულ შანსს რომ მართლაც სომხეთთან ერთად ანუ დაუშვათ იმიტომ რომ სომხეთს ვიზა ლიბერალიზაცია იქნება ძალიან მალე ამერიკელებთან სტრატეგიული პარტნიორობა დადეს მას რომელიც ჩვენ 2008 წელს გავაფორმეთ და სომხეთთან ერთად მართლა დიდი ევროპის ნაწილი ვიყოთ, იმიტომ რომ მეტი ეხა 2030 წელს თუ არ მოხვდით ევროპის გაფართოებაში, მე შეიძლება საერთოდ ვეღარ მოხვდეთ, ხო? ეხა რა ხდება? ანუ სამხრეთ კავკასიაში, პრინციპში სომხეთში ახალი რესპუბლიკა იბადება, ანუ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაშინელმა გაუძლო კონკრეტულ გამოწვევებს, ანუ თქვა ყარაბაღის სამშვიდობო ხელშეკრულების შემდეგ, რაც მალე დაიდება და რეალურად პირველად რუსეთის გარეშე და სხვათა შორის ეს ძალიან სერიოზულია. იქით აზერბაიჯანი მთლიანად გავიდა რუსეთის გავლენის სფეროდან, ანუ არის ლაპარაკი, რომ თურქეთის ბაზა განთავსდეს აზერბაიჯანში, რაც არის ნატოს ქვეყნის ბაზა, მათ შორის რუსეთთან ძალიან ახლოს და ამ დროს ყოველგვარი რუსების შუამავლობის გარეშე სომხეთი და აზერბაიჯანი დაზავდნენ საბოლოოდ. ამ დროს ამერიკელები ამბობდნენ რომ და სხვაშორის ამერიკელებიც იცი რომ ძალიან ჩართულები არიან ამ ზოგადად ამ მოლაპარაკებებში და ამერიკელები ამბობდნენ რომ მოდი ჩვენ დერეფნის მართვას რომ იქ რაღაცა კონკრეტულად გაუგებრობები არ იყოს გახსოვს ტრამპი რომ ამბობდა ზელენსკის აი მინერალების შეთანხმება რაც იყო რომ კონკრეტულად ამერიკული ინტერესები იყოს იქ წარმოდგენილი იმისთვის რომ უსაფრთხოება ანუ ამერიკული ბიზნესი ხო უსაფრთხოება ეხლა ჩვენ რო ანაკლიის პორტში გქონდეს ამერიკული მთელი კაპიტალი და პორტები და ამერიკული ბიზნესი იქ ხო ამერიკული კაცო სამხედრო გემებიც შემოვიდოდნენ და დაიცავდნენ ხო ანუ ამ დროს ამან გადემნა ივანიშვილმა ამერიკული ინტერესები და ჩვენ სამხრეთ კავკასიიდანაც კი ანუ აღმოსავლეთ ევროპიდან კი არა სამხრეთ კავკასიიდანაც კი გაგვთიშა საერთოდ ანუ პრაქტიკულად დავჭით ერთადერთი კუნძული რომელიც რუსეთს ებმის იდეოლოგიურად ანუ საქართველები არა ბიძინა ივანიშვილი ანუ და რომ დავასრულოთ ახლა ძალიან გავიგრძელო და ანუ მთავარი რაც ხდება რომ გეოპოლიტიკური ძვრები ისეთი მიდის რომ ამ გეოპოლიტიკური ძვრებში ივანიშვილის ეს ხარბი წარმოუდგენლად ფულზე დახარბებული არაეროვნული ხელისუფლება აკეთებს იმას რომ ჩვენ საბოლოოდ შეგვიქმნას პირობები როდესაც ადამიანები ფიქრობენ ხელს ჩაიქნება რომ ანციხიან იმიგრაცია მოდი იმიგრაციაში წავიდეთ და საბოლოოდ შევა საქართველოს დარჩება გაუბედურებულ რაღაც ბუფერულ ზონად, რომელშიც იქნება ესეთი ხო ჭაობი, კორუფციული. ამიტომ არის რომ ჩვენ აი ხა ძალიან ცოტა მოკლე პერიოდი გვაქვს, აი ამისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს არ მოხდეს. რა ვიცი, მადლობა, ძალიან საინტერესო იყო კიდე ერთი ამდენიც სიამოვნებით ვისაუბრებდით, მე მგონი. ველაპარაკოთ სხვა დროს. სხვა დროს კიდე, ესე იგი, ჩვენ სტუმარი რომ იქნები მე მამაში დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო სტუმრობისთვის. ხაბეს პოდკასტი აბრეშუმის გზა, გამოიწერეთ ჩვენი არხი, აუცილებელია გააქტიუროთ ძალის ღილაკი და დაგველოდეთ შემდეგ 4 შაბათს. მე მითხარი რამდენი იქნება ნახვა. კი, მოგესალმებით.